BMG მშვიდობის დღეს 21 მარტია, ჭრელი წინდები კი ამ დღის აღნიშნულ სიმბოლოდ იქცა. სახელმწიფო მოხელეები, მსახიობები, საზოგადო მოღვაწეები, ექიმები და მთელი საქართველოს 21 მარტს ჭრელი წინდებით და სლოგანით მეგობრები არ ითვლიან ქრომოსომებს. დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეს აღნიშნავს. დღეს აღნიშნავთ და იმედია სლოგანი არ დარჩება მხოლოდ სადღეგრძელოდ. მთელი დანარჩენი წლის განმავლობაში 21 მარტი დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღე ჯერ კიდევ 2011 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ დაწესდა. მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ამ დღეს დაუნის სინდრომის შესახებ ცნობადობის ამაღლების მიზნით სხვადასხვა აღონიზიებები იმართება. კიაში არც საქართველოა გამონაკლისი და წელსაც აქტიურად იქნება წარმოდგენილი BMG კი გამშუქებელი იქნება, კლავაც და ტრადიციულად აქტიური. საიმისოდ რომ ქრომოსომები არ დავთვალოთ. ეს ვიდეო კი რომელიც პარალელურად გადის დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით 50-მა დედამ ჩაწერა 4 წლის შვილებთან ერთად ისინი კრისტინა პერის A Thousand Years მღერიან. დედები Facebook ჯგუფის წევრები არიან, რომელშიც სწორედ ის მშობლები არიან გაერთიანებულნი, რომელთა შვილებიც დაუნის სინდრომით 2013-2014 წლებში დაიბადნენ. 21 მარტისთვის გადაღებულ ვიდეოში დედები სიმღერას ნიშნის ენით მღერიან. ნოვრუზ ბაირამის ბრწყინვალე დღესასწაულს უღუცავ ყველას, ვინც ამ დღესასწაულს აღნიშნავს, ვიცი რომ საქართველოში ასეთი ძალიან ბევრია. ყველა ჯანმრთელად გვიმყოფოს მამაზეციერმა, უღუცავ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს მათ და ბედნიერება და დღიგრძელობა ძლიერი საქართველოსთვის. მათთან ერთად ჩვენს თანამოქალაქეებთან ერთად ცხადია, უღუცავ ყველას ვინც აღნიშნავს ამ დღესასწაულს საქართველოს ფარგლებს გარეთაც. საქმიანი დილა კი იწყებს და ქალებში აგრძელებს დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებულ თემას. მარიამ ადამია მიმზადებს ჩართვას ღონისძიებიდან, რომლითაც საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაცია ამ დღეს უკვე მე-7-ით აღნიშნავს. სტუმრებით შესაბამისიც გვეყოლება სტუდიაში. მოდი ბარემთან ძალიან გაუხარდება, ვიცი. ლივდა მხიზლობს და ელოდება, რომ დღეს კიდევ ერთხელ წარვადგენ მის, ანუ კონცალავიძის ქალების ნარატივის ანონს. მარტს დაუნის სინდრომის მსოფლიო დღე აღინიშნება. ფერადი და პოზიტიური თემის გარშემო ქალების ნარატივით ერთიანდებით.
სტუმრების ბლოკში მირანდა ძიძიგური, საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის თანადამფუძნებელი და ქრისტი მილორავა, ფლექს პროგრამის ხელმძღვანელი. ეს ქალების ნარატივია, ვანცა ლაღიძესთან ერთად. ჩვენ არ ვითვლით ქრომოსომებს, სამაგიეროდ ვითვლით შემოსავლებს, რა თქმა უნდა, Forbes-ის დახმარებითაც. ამჯერად სამიზნე მარკ ცუკერბერგი და აბა თუ გამოიცნობთ მის კომპანიის სახელს, სწორედ დიახი, მის კომპანია აღმოჩნდა. 2018 წლის 19 მარტი ალბათ 2012 წლის შემდეგ Facebook-ის ყველაზე წარუმატებელი აღმოჩნდა სოციალური ქსელის აქციების ფასი. ორშაბათს 6.7%-ით შემცირდა, მიზეზად Facebook-ის ირგვლივ გავრცელებული ინფორმაცია დასახელდა, რომლის მიხედვითაც სოციალური ქსელი 2016 წლის ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებისას მომხმარებლების პირად ინფორმაციას დონალდ ტრამპთან დაკავშირებულ ინფორმაციებს აწვდიდა, ამან კი ყველაზე მეტად სწორედ კომპანიის დამფუძნებელი დააზარალა. მარკ ცუკერბერგის ქონება Forbes-ის მიხედვით 1 საათში 5 მილიარდ და 100 მილიონი დოლარი შემცირდა. ცუკერბერგი ამჟამად Facebook-ის აქციების 16%-ს ფლობს და მისი ქონება 69 მილიარდ 300 მილიონად არის შეფასებული. ჯერ ასეთ მასშტაბის კომპანიებზე, ან კომპანიაზე თუნდაც შემცირებული კაპიტალიზაციით საქართველოში ვერ მოგიყვებით, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული საბანკო სექტორიდან მაქვს მაინც სიახლეები, მისალოცი ამბები, სხვათა შორის მათ შორის GBC-მ Forbes-ის მსგავსი ამბები დადო რეალურად გუშინ, BGO გრუპის top managements პრემიის სახით აქციები გადაეცა. წამყვანი საფინანსო ჯგუფის აქციები დაჯილდოვდნენ ჯგუფის გენერალური დირექტორი ირაკლი გილაური, ასევე დირექტორატის, ანუ ბორდის წევრები, ბანკის ბორდის წევრები, ავთანდილ ნამიჩეიშვილი, კახა კიკნაველიძე, რომელიც იმავდროულად საქართველოს ბანკის აგერჩემო ბატონო CEO გახლავთ, დავით ციკლაური, მოკითხვა ციკოს, გიორგი ალფაიძე და ეკა შავგულიძე, მენეჯერებმა ჯამში 140,048 აქცია მიიღეს ნომინალური ღირებულებით, თუმცა მათი საბაზრო ფასი 16 მარტის მდგომარეობით აქციაზე 35.26 თუ არ ვცდები ფუნტ სტერლინგი იყო, ანუ ჯამში ეს ასე ვთქვათ ბონუსი თუ გნებავთ საჩუქარი გაცემული აქციებზე შეადგენს თითქმის 5 მილიონ ფუნტ სტერლინგს იმ აქციების ჯამური ღირებულება, რომელიც გაიცა BGO-ს დირექტორატზე. საქართველოს ბანკს მოგება 30 მილიონით შეუმცირდა 1 მარტის მდგომარეობით 44 მილიონი ლარის წმინდა მოგება აქვს. შარშან 2017 წელს ანალოგიურ პერიოდში 72 მილიონი ჰქონდა. ამასთან დიდი უპირატესობითაც ლიდერობდა 1 მარტისთვის კი მომგებიან ბანკებში 27.6%-იანი წილით იგი მეორე პოზიციაზეა. 11 მილიარდ 800 მილიონიანი აქტივებით მეორე ადგილზე არის TBC ბანკი, მაგრამ ბანკის აქციების ღირებულებამ გასულ კვირას 18 პუნქტს გადააჭარბა და პარასკევის ვაჭრობაზე მისი მაქსიმალური ფასი 18 პუნქტს, არამედ 18.56 ფუნტ სტერლინგსაც აჭარბებდა. შედეგად ბანკის საბაზრო ღირებულებამ ლონდონის საფონდო ბირჟაზე თითქმის მილიარდ ფუნტ სტერლინგს გირვანქა სტერლინგს მიაღწია. TBC-ს ამ დროისთვის 53 მილიონზე მეტი ფასიანი ქაღალდი აქვს გამოშვებული. ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული შესაბამისად იმ შემთხვევაში თუ ახალი აქციების დამატებისას ბანკის ერთ-ერთმა მთავარმა აუქციონერმა მაგალითად წილი პროპორციულად შეივისო და კვლავ 13.79%-ის მფლობელი დარჩა, მამუკა ხაზარაძეზეა საუბარი. მაშინ 16 მარტის მონაცემებით მისი წილის ღირებულება, ანუ ამ შემთხვევაში მამუკაზეა საუბარი, მამუკა ხაზარაძეზე 136 მილიონ ფუნტზე მეტი გახლავთ. საფინანსო სფეროში დასაქმებულების ანაზღაურება საქართველოში ისევე როგორც პრინციპში მთელ სოფლიოში მოწინავე პოზიციებს ინარჩუნებს. სფერო ნამდვილად მაღალ შემოსავლიანია. ამავე დროს კონკურენციითაც გამოირჩევა საკმაოდ მაღალი, კონკურენტული უპირატესობისთვის კი განათლება უმნიშვნელოვანესი. სოფლიოში აღიარებული და რეიტინგული სასწავლებლების ჩამოსათვლად კი ისევ რეიტინგები უნდა მოვიშველიო, რომელსაც ისევ ანასთან ერთად გაგაცნობთ.
დარწმუნებული ვარ, იგი ჩემთან ერთად უმახიანად და თავის სტილში შემოვერთდება თქვენთვის საუკეთესო დღის სურვილებით. დილა მშვიდობის გიორგი, რა თქმა უნდა, გიერთები კეთილსურვილებში, მივესალმებ მაყურებელსაც და რა თქმა უნდა, ჩამოვთვლი იმ უნივერსიტეტების ნაწილს, ყოველ შემთხვევაში, რომელიც Financial Times-მა საუკეთესო ბიზნეს სკოლების ყოველწლიურ რეიტინგში მოახვედრა MBA-ის პროგრამის, ანუ ბიზნესის ადმინისტრირების სამაგისტრო პროგრამების მიხედვით. გამოცემა საუკეთესო უნივერსიტეტს 20 სხვადასხვა კრიტერიუმის მიხედვით აფასებს, მათ შორის ერთ-ერთი რა თქმა უნდა ანაზღაურებაა. კერძოდ, თუ რამდენია კონკრეტული სასწავლებლის კურს დამთავრებული საშუალო ანაზღაურება სწავლის დასრულებიდან 3 წლის შემდეგ, 3 წელზეა მხოლოდ საუბარი და არა კარიერის პიკზე. ამასთან საუკეთესო ბიზნეს სკოლების დასახელებისას ისიც გათვალისწინებულია, რომ კურს დამთავრებულთა დასაქმების მაჩვენებელი აუცილებლად უნდა აკმაყოფილებდეს მნიშვნელოვან კრიტერიუმს. კერძოდ, რამდენი სტუდენტი დასაქმდა წლის დასრულებიდან 3 თვის განმავლობაში, ან რამდენმა მიიღო სამუშაო შეთავაზება. 10 საუკეთესო ბიზნეს სკოლაში ამერიკული დაწესებულებები ჭარბობს და ამაში თავადაც დარწმუნდებით. და რა თქმა უნდა, ლიდერ პოზიციას სტენფორდი იკავებს საშუალო წლიური ანაზღაურებით $210,442. ამერიკული უნივერსიტეტი გასულ წელს სიაში მეორე ადგილს იკავებდა, მისი კურსდამთავრებულების ანაზღაურება კი სწავლის დასრულების შემდეგ საშუალოდ 114%-ით იზრდება. სწავლის დასრულების შემდეგ სამუშაო შეთავაზება სტუდენტთა 87% იღებს და კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ ეს მხოლოდ ამ კურსის გავლის შემდეგ 3 წლის პერიოდის მაჩვენებლებია და არ არის პიკური მაჩვენებელი კარიერისა, რომელიც შესაბამისად ამ ადამიანებმა ამ კონკრეტულ უნივერსიტეტებში დაამთავრეს. Inside-ის საშუალო ანაზღაურება მეორე ადგილით $107,157 ხელფასის ზრდის მაჩვენებელი კი აქ 105%-ს უტოლდება. University of Pennsylvania საშუალო ანაზღაურება $190,826 და მაჩვენებელი 96% ზრდის ნაწილში. London Business School-ის საშუალო ანაზღაურება $167,897 უტოლდება, ხელფასის ზრდის მაჩვენებელი კი ყოველწლიურად 109%. Harvard-ის ბიზნესის სკოლა საშუალო ანაზღაურებით $192,123 აფიქსირებს, ზრდის მაჩვენებელი კი აქ 102%-იანია. არც ხუთეულს მიღმა დარჩენილი უნივერსიტეტები უჩივიან სტატისტიკას. University of Chicago საშუალო ანაზღაურება 174,000, ხელფასის ზრდის მაჩვენებელი შტამბეჭდავია 118%, Columbia Business School 177,860, ხელფასის ზრდის მაჩვენებელი 103. საინტერესო მონაცემები აქციებს 162,858 და 178%-იანი ხელფასის გარანტირებულის და MIT საშუალო ანაზღაურება $173,000 და University of California at Berkeley აქ საშუალო ანაზღაურება $176,167 და ხელფასის ზრდის მაჩვენებელი 104% გახლავთ. კი გისურვებთ ყველას წინა დღეებია და ამან გამოხმაურებას ჰპოვა ისეთი შემოსავლები, როგორც კომერციულ ბანკებს აქვს საქართველოში, მაგრამ ამ შემოსავლებთან ერთად გისურვებთ იმ საშუალებებსაც, რომ არანაკლებ ამ უნივერსიტეტებისა მოახერხოთ თითოეულმა თქვენთაგანმა, თქვენმა შვილებმა, შვილიშვილებმა და ყველა სწავლა საიმისეთ, რომ ამ ქვეყანაში ერთ-ერთი საუკეთესო განათლების მქონე ადამიანები შრომობდნენ, ცხოვრობდნენ და იწვევდნენ უკეთესი საქართველოსთვის. მასშტაბებში სხვაობა აქაც, მაგრამ პრობლემები რომ არ შეგექმნათ და შემოსავლებიც არ დაკარგოს ადრესატებმა, უნდა გაითვალისწინოთ, რომ დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე თურქეთის რესპუბლიკის საბაჟო გამშვებ პუნქტში, ანუ სარფზეა საუბარი, მიმდინარე სამშენებლო სარეკონსტრუქციო სამუშაოების გამო საბაჟო გამშვები პუნქტი შესაბამისი სახელით სარფი დროებით ფუნქციონირებას შეწყვეტს. ამ დროის განმავლობაში თურქეთ-საქართველოს შორის მგზავრთა, ასევე ავტოსატრანსპორტო საშუალებების მიმოსვლა სარფის გამშვები პუნქტის გავლით შეიზღუდება. ინფორმაციას ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური თურქეთის რესპუბლიკის საკონსულოზე დაყრდნობით ავრცელებს. შემოსავლების სამსახური მოუწოდებს დაინტერესებულ პირებს 22 მარტს დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათის განმავლობაში, ანუ ხვალ თურქეთის რესპუბლიკაში გასამგზავრებლად ისარგებლონ საბაჟო გამშვები პუნქტების ვალე და კარწახის მომსახურებით და სარფს მიაწყდებიან, რადგან როგორც მოგახსენეთ, ხვალ მთელი დღის გვიანი საღამოს განმავლობაში
სარფი არ იმუშავებს საბაჟოზე გამსვლელ სატვირთოებს კი გამონაბოლქვის ხარისხს არ შეუმოწმებენ. ალბათ ეს ვალდებულება ტექნიკური ინსპექტირების ფარგლებში მათ აუცილებლად ექნებათ. მოდი სიმართლე გითხრათ, ჯერ ტრაილერების მონაცემები არ ვიცით, მაგრამ გვაქვს შედეგები საზოგადოებრივი ტრანსპორტის შემოწმებისა, რომელიც ინსპექტირებას წელიწადში იდეაში ორჯერ უნდა გადიოდეს, მაგრამ ვერ გადიან. აუდიტის ინფორმაციით, აუდიტის სამსახური სამონალიც წაგიკითხავთ, ავტობუსების უმეტესობა სრულად გაუმართავია და ისინი ვერ აკმაყოფილებენ პერიოდული ტექნიკური დათვალიერების არსებულ სტანდარტებს, რაც გამოწვეულია გამონაბოლქვის სისტემის გაუმართავობით 2017 წელს თბილისში არსებული 816 ავტობუსიდან 153 საერთოდ არ ეკუთვნის პერიოდულ ტექნიკურ დათვალიერებას არ ექვემდებარება, ხოლო დანარჩენი 673 ავტობუსიდან 456-მა ერთეულმა, ანუ 68%-ია დაახლოებით საუბარი, პერიოდულ ტექნიკურ დათვალიერებას საერთოდ ვერ გადის. რითიც გაიარა, უბრალოდ გაიარა და დარჩა იქ, სადაც არის. იდეაში თუ მოусმენთ დედაქალაქის მერს, იგი ამბობს, რომ უარეს შედეგს ელოდა. ჩვენ დაანონსებული გვაქვს მთლიანად ყვითელი ავტობუსების პარკის ჩანაცვლება, რომელიც მართლაც მძიმე მდგომარეობაშია. ერთი ის, რომ ყველანაირი რესურსი აქვს ამოწურული ამ ავტობუსებს, რამდენი წელია უკვე ემსახურება დედაქალაქის მოსახლეობას და მეორე ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით ნამდვილად ვეთანხმები აუდიტს, რომ არის სერიოზული პრობლემა და შესაბამისად წელს ჩვენ ვაპირებთ 100 ერთეულის შესყიდვას და მომდევნო წლების განმავლობაში საერთოდ მთლიანად იქნება ჩანაცვლებული არსებული პარკი. ხო, შეიძლება ეთანხმებოდე აუდიტის დასკვნას ან არა, მაგრამ არის კიდევ ერთი ძალიან მარტივი ჭეშმარიტება, რომელიც ასევე მარტივად ამოსაკითხია. ასეთი ავტობუსების ექსპლუატაცია საქართველოს კანონმდებლობით არის დაუშვებელი. აუდიტის სამსახურის ცნობით ყვითელი მიკროავტობუსების ნაწილს სავალდებულო ტექდათვალიერება საერთოდ არ უტარდება. აი მაგალითად 2017 წელს 1300-ზე მეტი ყვითელი მიკროავტობუსის შემოწმებაზე აი საერთოდ არც გამოცხადდა. აუდიტის სამსახურმა აღნიშნული პრობლემა მას შემდეგ აღმოაჩინა, რაც თბილისში მოძრავი საზოგადოებრივი ტრანსპორტის ტექნიკური მდგომარეობა შეისწავლა. იგივე აუდიტის სამსახურმა დაავადებათა კონტროლის ცენტრის სტატისტიკას გამოაქვეყნა, ჩემო ბატონო, რომლის მიხედვითაც დაავადებები, რომელსაც გამონაბოლქვით დაბინძურებული ატმოსფერული ჰაერი იწვევს, საქართველოში არის მზარდი. ავტოტრანსპორტის უკაცრავად გამონაბოლქვი შეიცავს ისეთ მავნე ნივთიერებებს, როგორიც არის ნახშირბადის, აზოტისა და გოგირთის ჟანგეულები, აქროლადი ორგანული ნაერთები, უმცირესი ზომის მტვრის მყარი შეწონილი ნაწილაკები და სხვა დამაბინძურებლები, რომლებიც უარყოფითად მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობასა და მთლიანად ეკოსისტემაზე. მეცნიერული კვლევებით დამტკიცებულია, რომ ჰაერის დაბინძურება უამრავი დაავადების ძირითად გამომწვევს წარმოადგენს, რომელთა შემცირების და პრევენციის მიზნით მნიშვნელოვანია ჰაერის დაბინძურების შემცირების ღონისძიებების განხორციელება. ასეთი ამონარიდია საქართველოს აუდიტის სამსახურის დასკვნიდან. სხვადასხვა ახლა დიაგრამაზე არის მოყვანილი საქართველოს 2012-2016 წლებში იმ დაავადებათა ზრდის დინამიკა, რომელთა ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზია ჰაერის ხარისხობრივი მაჩვენებლის გაუარესება. ახლა ჩვენი საეთერო გაჩვენებთ სრულად ამ ამბავს. ჰაერის დაბინძურების თემას ნინი ლონგურაშვილი დღევანდელ ეთერში სიუჟეტითაც გამოეხმაურება და გარემოს ეროვნული სააგენტოს კვლევის შედეგებსაც გაგვაცნობს. თუ არ ვშთები, დღეს მხოლოდ დედაქალაქის მასშტაბით იქნება ეს სიუჟეტი მომზადებული და სტუმარი გელით სავარაუდოდ ამ თემაზეც ძალიან საინტერესო. ხო, ეს არის ონკოლოგიური და სხვადასხვა დაავადებები, რომლის იდენტიფიცირება ხდება და უფრო დეტალურ ინფორმაციას, ჩაშლილ ინფორმაციას იმ დაავადებების კონკრეტულ ჩამონათვალზე, რომელიც არის ფასი იმ ყველაფრისა, რაც ხდება დადასტურებულად დედაქალაქში, თქვენ უკვე BMG-ს ვებგვერდზე ნახავთ სულ რამდენიმე საათში.
მანამდე კი მოდი გადავხედოთ შემდეგი თითქმის 3 საათის განმავლობაში ვის მასპინძლობთ და ცხადია რა თემებს გავშლით საქმიან დილაში. Break time. 21 მარტს საქმიანად იწყებენ ნინო ბურჭულაძე, თინა სტამბოლიშვილი, თემურ ყვითელაშვილი, თამაზ მეგრელიშვილი, თეიკო ლომინაძე და ნინო ზამბახიძე გიორგი ზვიადაძესთან ერთად. დილა საქმიანია TV პირველზე. სტუმრების მოსვლამდე კი გუშინდელ დაპირებულ მიმოხილვას გთავაზობთ და უბრუნდებით ამ კვირის ერთ-ერთ მნიშვნელოვან თემას სურსათის ეროვნულმა სააგენტომ თბილისში მდებარე კვების 19 ობიექტი შეამოწმა, საიდანაც 7-ს კრიტიკულად შეუსაბამობის აღმოჩენის გამო საწარმოო პროცესი შეუჩერდა. დადებითი მდგომარეობა ბელიაშვილის ქუჩაზე მდებარე 3 რესტორანში დაფიქსირდა. უწყების მიერ ინსპექტირების შედეგებს საკმაოდ მწვავე შეფასებები მოყვა ბიზნეს სუბიექტების მხრიდან. თათია ჩაფიჩაძე გვერდდება. ახლა პირდაპირ ეთერში ის ესაუბრა თითქმის ყველა მხარეს, მე მგონი, ვინც იყო ჩართული ამ თემაზე. თათია, რამდენად სერიოზულ დარღვევებზეა საუბარი და როგორია რესტორნების წარმომადგენლების შეფასება თან იმ ფონზე, რომ მეც, შენც და BMG-ს გუნდის სხვა წევრები პირველი დღენახევრის თუ 2 დღის განმავლობაში ძირითადად მხოლოდ სურსათის უნებლობის სამსახურის პოზიციას ვისმენდით. დილა მშვიდობის, გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. კონკრეტული რესტორნებისადმი აგორებული შავი პიარი და მიზანმიმართული დისკრიმინაცია. ასე შეაფასეს ინსპექტირების შედეგები რესტორნების წარმომადგენლებმა, რომლებსაც გამოვლენილი დარღვევების გამო ჯარიმები დაიკისრათ. რესტორან თაშრეში აცხადებენ, რომ სააგენტოს ინსპექტორებმა ცხვრის ხორცზე ისეთი საბუთი მოსთხოვეს, რომლის შესახებაც ამ დრომდე ინფორმირებული არავინ ყოფილა. რესტორნის წარმომადგენელის მაკა ცაბუტაშვილის ინფორმაციით, დოკუმენტს სრულყოფილად ვეტერინარული სამსახური თავადვე არ ავსებდა. ამ ფონზე რესტორნის ადმინისტრაცია არ გამორიცხავს, რომ დავა სასამართლოში განაგრძონ. საქმე ეხება 3 კილოგრამ ბატკნის ხორცს, რომელზეც ცენტრალური ბაზრის ვეტერინარული სამსახურის უფროსის მიერ გაცემული საბუთი გვაქვს. აგერ ნახეთ, შემოწმებულია, დამტკიცებულია ბეჭდიანი შტამპიანი ქაღალდი არის, მაგრამ ცარიელი არის ფორმა 2-ის გრაფა. ეს გრაფა უნდა შეესო ექიმს, რომელიც უნდა ყოფილიყო ინფორმირებული ამის შესახებ. ის ამბობს, რომ ამის შესახებ ინფორმირებული არ ყოფილა. აი ამ დოკუმენტის გამო დაჯარიმება არა მხოლოდ ფინანსურით, სახელის და იმიჯის შეფღალო არის ეს პირდაპირ. როგორც კი დავამტკიცებთ, რომ ეს იყო მიზანმიმართული კამპანია, თუ რა თქმა უნდა ასეც ქონდა ადგილი, შემდეგ უკვე მიეცემა ამას სამართლებრივი საფუძველი. ცხვრის ხორცზე ფორმა 2-ის არარსებობის გამო დაჯარიმდნენ კახელებიც. ინსპექტირების შედეგებს ორგანიზაცია კახელების დამფუძნებელი ჭიჭიკო გოლეთიანი მხოლოდ სოციალურ ქსელში გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ადგილი აქვს ბიზნეს ინტერესების გადანაწილებას. გოლეთიანი ამბობს, რომ მსგავსი ქმედებებით სახელმწიფო უწყებები რესტორატორებს გაყინული იმპორტირებული ხორცის შეძენისკენ უბიძგებენ, რითაც ისედაც სავალალო მდგომარეობაში მყოფი სოფლის მეურნეობა უარეს დღეში აღმოჩნდება. სააგენტო სახელმწიფოს ავტორიზებული ვეტ ლაბორატორიის დასკვნას არ აღიარებს და ითხოვენ ცხვრის ხორცზე ფორმა 2-ს. ანუ სხვა მისამართს გვთავაზობს. ფორმა 2-ს ცხვარზე არ იძლეოდა აქამდე არავინ მარნეულისა და თელეთის ცხოველების ასაკლაოს გარდა. მათ კი აქვთ გადატვირთვა ახლო აღმოსავლეთში საექსპორტო ხორცზე. დღეში იკვლება 4000 სული, რომელსაც ესწრება რელიგიური წარმომადგენელი, რათა ხორცი ჩაითვალოს ჰალალად. ამიტომ ბუნებრივია რესტორნის 2-3 ცხვრის დასაკლავად მათ არ სცალიათ. ამ დღეებში ცხვრის დაკლა გაძვირდება და ეღირება 30 ლარი, ქათმის 3 ლარი. მიზანმიმართულად უბიძგებს რესტორატორებს გაყინული იმპორტული ხორცის შეძენისკენ. ამით მოკვდება ისედაც სავალალო მდგომარეობაში მყოფი სოფლის მეურნეობა. საწარმოო პროცესის სამზარეულოში არსებული ერთ-ერთი გამწვავის გამო შეუჩერეს რესტორან კრუისაც. პრობლემის გამოსწორება კრუიზის ადმინისტრაციამ იმავე დღეს უზრუნველყო, თუმცა საზოგადოებაში გავრცელებული დამძიმებული ფაქტების გამო მენეჯერი ეჭვებს, რომ პრობლემა ხელოვნურად გამძაფრებულია. გამწვავი სისტემის მართლა ხაროზის გამო მგონი ცოტა არ იყოს რაღაც ცოტა სხვა სონიავიდა ამ საქმეს თulit რაღაც ცოტა შავ პიერს ხო არ აქვს ადგილი. იმეც ვიტოვებთ რომ ესე არ არის, თუმცა ფაქტია რომ უკვე მე რამდენი დღე ამ რაღაც დეზინფორმაციას ვებძვით. ჩატარებული ინსპექტირების სანდოობაზე კითხვის ნიშნები აქვს რესტორატორთა ასოციაციაში. ჩოთა ბურჯანაძე აცხადებს, რომ გამოვლენილი ფაქტები არა პრობლემის მოგვარებაზეა ორიენტირებული, არამედ ის უფრო კონკრეტული სუბიექტების ეგრეთ წოდებული გაშავების ეჭვებს აჩვენს. ბურჯანაძე იმ ნეგატიურ შედეგებზე ამახვილებს ყურადღებას, რომელიც შესაძლოა ამ ფაქტს მოხვეს.
წინა შაბათ-კვირას პირველ შემოგავხოთ ადგილობრივს მოიხმართ მე თუ იმდენ ფულს ხარჯავ რომ იყოს სტანდარტები შექმნილი, რა თქმა უნდა დახარჯოს სხვამაც. ეს უპირობოდ არის, მაგრამ შემდეგ არის მნიშვნელოვანი, ამაზე უფრო მნიშვნელოვანი არის კიდე რომ ამას ჩვენ როგორ წარმოვაჩენთ შესრულებულ სამუშაოს. ეს ხდება ვინმეს პიარისთვის, ეს ხდება იმისთვის რომ ვიღაცამ ქულად ჩაიწეროს თუ რეალურად მდგომარეობა გამოსწორდეს. იმიტომ რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში რომელიც ტურისტულ ქვეყანად გვინდათ ვაქციო, ყველაზე მნიშვნელოვანი გასტროტურიზმი არის რამდენად ეხმარება ასეთი რეალობის გამომჟღავნება, ასეთი პიარით ეს კითხვის ნიშნავს რომ დავსვამ, პასუხი მაინტერესებს იმ ორგანოებიდან, ვინც ამ გადაწყვეტილებებს და ასეთი გაპიარებას ღებულობს. შევისწავლე რამოდენიმე და ძალიან დიდი კითხვის ნიშნები დამშა, რეალურად ესე იყო თუ სხვა პრობლემა იყო იქ. ინსპექტირების შედეგებს გამოეხმაურა ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე ამბობს, რომ თუ რომელიმე ბიზნეს სუბიექტის კანონიერი უფლებები დაირღვა, უწყება მათთან თანამშრომლობისთვის მზად არის. თუ რომელიმე კონკრეტული სუბიექტის კანონიერი უფლება საქმიანობასთან დაკავშირებით იქნა შელახული ან რაიმე გადაცნობას ჰქონდა ადგილი, ჩვენ მზად ვართ, რომ თითოეულ მათგანთან ინდივიდუალურ რეჟიმში ან ყველასთან ერთად გავიაროთ კონსულტაციები და ბუნებრივია ამ ნაწილში მათ მხარი დაუჭიროთ, თუმცა თუ რაიმე კანონთან შეუსაბამობა იყო, ბუნებრივია მეორეს მხრივ ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თემაზე კომენტარი გააკეთეს სურსათის უნებლობის სააგენტოშიც, როგორც გიორგი მიქაძემ გითხრა, საუბარი არ ეხება რაიმე ახალ მოთხოვნებს და სააგენტო 2012 წლიდან დადგენილი კანონების მიხედვით მოქმედებს. არავით არის დამატებითი მოთხოვნებს აქ ადგილი არ ქონია. უბრალოდ ბიზნეს ოპერატორები შეიძლება ამის შესახებ არ იყვნენ ინფორმირებულები, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ ბიზნესში ჩართული მეწარმეები აუცილებლად უნდა იცნობდნენ საქართველოს კანონმდებლობას, იმიტომ რომ ეს არის რეგულირებადი სფერო. იქ, სადაც დაფიქსირებულია სასაკლაოს გვერდისავლის ცხოველის დაკვრა, ის ერთმნიშვნელოვნად ექვემდებარება განადგურებას ან მეორეული სახით გადამუშავებას, არა სურსათად გამოყენებას. თაღლაურა ძველი ქალაქი, კრუიზი, პლაზა ჰოლი, კაფე კალა, ოქროს კათხა და მუხამბაზი ეს იმკვების ობიექტების ჩამონათვალია, რომელთაც სურსათის უნებლობის სააგენტოს მიერ ჩატარებული ინსპექტირების შედეგად გამოვლენილი კრიტიკული შეუსაბამობების გამო საწარმოო პროცესი მათ გამოსწორებამდე შეუჩერდათ. ობიექტები კახელები, თაშრე, რესტორანი თევზის სახლი და კერიაკი იმ ჩამონათვალში მოხდა, სადაც ჯანმრთელობის ნიშანდების გარეშე ხორცის რეალიზაციის ფაქტი გამოვლინდა. ასევე ეტიკეტირების წესის განმეორებითი დარღვევის გამო 1200 ლარით დაჯარიმდნენ ლაკადა და ფაიტონი ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში რეგისტრაციის არქონის გამო 100 ლარიანი სანქცია დაეკისრა ტეხას, 500 ლარიანი კი ბაბილოს. მიკვლევადობის დარღვევის გამო დასანქცირდა მწვადიაურიც 200 ლარით. აქ არის კიდევ ერთი დეტალი, მადლობა თათია ჩაფიჩაძეს, იგი მოისმენს ახლა კიდევ ერთ ინფორმაციას, რომელიც ჯერ კიდევ გუშინ წინ გავაჟღერეთ, იყო საუბარი კარპოულ ეჭვზე, რომ ეს ყველაფერი შესაძლოა კეთდებოდა იმპორტირებულ ხორცს პროდუქტებზე მიმართებაში და დამოკიდებულება რომ გაზრდილიყო მიუხედავად იმისა რომ აქ პრევალირებს ბატკნის და ცხრის ხორცი, რომელზეც სხვათა შორის ყველა ბიზნეს ოპერატორს, ანუ საქართველოში მოქმედ რესტორნებს საოცარი კადრები გადის ხორცის იმპორტთან დაკავშირებით, აი ეს არის კი ბატონო. ამ თემასთან მიმართებაში უკლებლივ ყველა სასაკლაო ეუნებოდა ვარს. ეს საერთოდ ვარს ეუნებოდნენ ბიზნეს ოპერატორებს, რადგან მოჭარბებული ექსპორტის გამო 4000 სულზე მეტი იკვრება იმ ორ ლიცენზირებულ სასაკლაოზე და შესაბამისად ის 2-3, ასე ვთქვათ, ცხვრის დაკლა რესტორნებისთვის, სასაკლაოსთვის ღირებული არ გახლდათ. ბოლო 2 დღეა, მას შემდეგ რაც ჩვენ ლაპარაკი დავიწყეთ, ბიზნეს ოპერატორებს აქეთ უკავშირდებიან სასაკლაოს წარმომადგენლები და თავიანთ არამხოლოდ სერვისებს თავაზობენ, რომ დაგიკლავთ, გავამზადებთ და ყველაფერს შესაბამის ფორმა ორსაც მოგაწვით. და გაინტერესებთ მიზეზი, რატომ? გეტყვით. უმეტესობა იმ რესტორნებისა, რომელიც ჩამოიარა სახელმწიფოს შესაბამისმა ადმინისტრაციულმა ორგანომ, ისინი ამზადებენ სხვადასხვა სარჩელებს, მაგრამ უმეტესობა მათთაგანმა გააგრძელა ჩვეულებრივ მუშაობა, რადგან კრიტიკული შეუსაბამობა ისეთი მიზეზის გამო იყო დადგენილი რეალურად, რომელიც იყო სრულიად თითიდან გამოწოვილი
და ის წარმოადგენდა ჩვეულებრივ ბიუროკრატიულ რუტინას და არა იმ რეალობას, რაც თუნდაც თბილისის ქუჩებში ხდება, რაც ხდება საშაურმეებში, რაც ხდება ყველის და რძის პროდუქტების გაყიდვასთან დაკავშირებით, რომელზეც ასევე BMG საკმაოდ ბევრს და აქტიურად საუბრობს. რესტორნების თემა, რომელშიც მილიონობით ინვესტიცია არის ჩადებული და ზოგადად ქართული ჰოსპიტალიტი სექტორი, რომელთაც ჩვენ გამორჩეულად პოზიციონირებთ ამ რეგიონში და ჩვენი ტურისტული ინფრასტრუქტურის ამის ერთ-ერთი უმთავრესი მიმზიდველი გახლავთ. გამორჩეულად მუშაობს, ისინი მსხვილი გადამხდელები არიან. ცხადია, ამ სექტორშიც არის პრობლემები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ერთი ხელის მოსმით ერთ ქვაბში უკლებლივ ყველა უნდა მოხარშო და გააჩინო უამრავი ეჭვი. თუ ვინ, რატომ და რა მიზნით დგას ამ ყველაფრის უკან. სხვა შორის 2017 წელს საქართველოში 105 კი არა და თითქმის 6 მილიონი დოლარის ხორცის იმპორტი განხორციელდა. 2011 წელს ეს მაჩვენებელი 105 მილიონი დოლარის პროდუქცია შეადგენდა. განხობრივად 2011-ისა და 2017 წლების თითქმის ერთნაირად გამოიყურება, თუმცა განსხვავება ხორცის რაოდენობაში. საქსტატის ინფორმაციით 2017 წელს საქართველოში 106 მილიონი დოლარის ხორცის იმპორტი განხორციელდა, როგორც მოგახსენეთ და ზუსტად 7 წლის წინ კი ეს გახდათ 106 მილიონი დოლარამდე ასევე თანხობრივად ეს ყველაფერი ჯამში თითქმის ემთხოვოდა ერთმანეთს. ჩვენ იმპორტიორებთან დაკავშირებით გავაგრძელებთ უახლოეს მომავალში საუბარს საკმაოდ აქტიურად და გვექნება რეალურად საუბარი იმ თემებზე, თუ რეალურად ვინ არიან და რომელი კომპანიები არიან ყველაზე მსხვილი იმპორტიორები. იცვლება თუ არა ბაზარზე მდგომარეობა ამ მიმართულებით, ცვლილებები ამ მიმართულებითაც რეალურად ფიქსირდება. 2011 წელს მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის ხორცის უმსხვილესი იმპორტიორები იყვნენ მულტიტრეიდი, კონუსი, ფუდ სერვისი, კომპანია ეგა, გეოინვესტი. 2017 წელს კი აბსოლუტურად სხვა მდგომარეობა გვაქვს. მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის მსხვილი იმპორტიორები გასული წლის მონაცემებით არიან ნიკორა, კასკო 2015, G&A გრუპი, ფუდმიქსი, ვესტვაკე დისტრიბიუშენი. ესენი არიან ხორცის უმსხვილესი იმპორტიორები. სალომე მეცხვარიშვილმა ძალიან კარგად იშროვა ამ თემასთან დაკავშირებით და უახლოეს დღეებში ის კარგად შეკრულ სიუჟეტსაც შემოგთავაზებთ აუცილებლად. კარგი, ნახოთ კიდევ რა გველი საინტერესო დღეს. საქართველოს ინდუსტრიულ ჯგუფსა და ყაზმუნაიგას შორის ხასტრანს გას თბილისის წილის გასხვისების შესახებ პრინციპული თანხმობა უკვე მიღწეულია. თბილისის მერია 30 ერთეული ჰიბრიდული ავტომობილის შეძენას გეგმავს, ჩემო ბატონო. კომპანია ქართული მინერალური მასალები კი მომპოვებელი და გადამამუშავებელი საწარმოების დიდი გაერთიანების შექმნას აპირებს. ანა მშვიდობის კიდევ ერთხელ და რა დრობრჩება საერთოდ რომ შენ ურიცხვი ბიზნეს ამბებიდან ამოარჩიო განსაკუთრებულად ისეთი რომელიც დაგვაბრუნებს ჩვენი ქრონომეტრაჟის ჩვეულ დროს. ვეცდები მაქსიმალურად ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი ძალიან მოკლე კულაში და რა თქმა უნდა საინტერესო ამბებით ვიქნებით პირდაპირ ეთერში სულ რამდენიმე წამში. საქართველოს ინდუსტრიულ ჯგუფსა და ყაზმუნაიგას შორის ხასტრანს თბილისში წილის გასხვისების შესახებ პრინციპული თანხმობა უკვე მიღწეულია. ამის შესახებ განცხადება საქართველოს ინდუსტრიულმა ჯგუფმა გაავრცელა. კომპანიაში ადასტურებენ, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში GAG აწარმოებდა მოლაპარაკებას ყაზახურ მხარესთან, კერძოდ კორპორაცია ყაზმუნაიგასთან შეპასე ყაზტრანსგაზ თბილისის საწესდებო კაპიტალში მათ საკუთრებაში არსებული წილის 100%-ის გამოსყიდვასთან დაკავშირებით. თბილისის მერია 30 ერთეული ჰიბრიდული ავტომობილის შეძენას გეგმავს. მუნიციპალიტეტმა მიზნით ტენდერი უკვე გამოაცხადა. სულ გათვალისწინებულია 1,745,000 ლარის ავტომანქანების შეძენა. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით ავტომობილების ძრავის მოცულობა 1.6-ზე ნაკლები არ უნდა იყოს და 100 კილომეტრზე 4 ლიტრზე მეტ საწვავს არ უნდა მოიხმარდეს. ფერიც უკვე დასახელებულია, ის აუცილებლად თეთრი ფერის უნდა იყოს. წინადადებების მიღება კი 30 მარტამდე იქნება.
კომპანია ქართული მინერალური მასალები, მომპოვებელი და გადამამუშავებელი საწარმოების დიდი გაერთიანების შექმნას აპირებს ვიცე-პრემიერმა კომპანიის ახალი საწარმოს გახსნისას გააჟღერა ეს ინფორმაცია. მან თქვა, რომ მნიშვნელოვანია მოხდეს წიაღისეული რესურსებით კერძო სექტორის დაინტერესება. ამისთვის კი აუცილებელია სახელმწიფოს ხელში არსებული საბადოების შესახებ ინფორმაცია ინვესტორებისთვისაც ხელმისაწვდომი იყოს. მოზიდული პრემიის მიხედვით ბაზრის ლიდერი GPI ჰოლდინგია, სადაზღვეო სექტორიდან 2017 წელს კომპანიამ 102 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღო. მეორე პოზიციაზე 90 მილიონი ლარით კომპანია ალდაგი რჩება, მესამეზე კი 51 მილიონი ლარით იმედიელი. ხუთეულში არიან ასევე არდი და TBC დაზღვევა. აღსანიშნავია, რომ ხუთეულზე მოდის სწორედ 2017 წელს მთელი სადაზღვეო სექტორის მიერ მოზიდული მთლიანი სადაზღვეო პრემიის 70% დანარჩენი 10% კი 11 სადაზღვეო კომპანიაზე ნაწილდება. ავტოდაზღვევის მოქმედი პოლისების რაოდენობის ზრდის მიუხედავად დაზღვეული მანქანების წილი მთლიან ავტოპარკში ჯერ ისევ მცირეა. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის მონაცემებით საკუთარი მანქანა ავტომფლობელთა მხოლოდ 5.9%-ს აქვს დაზღვეული. 2017 წლის მონაცემებით კომპანიებს სულ 70,042 ერთეული მოქმედი პოლისი ჰქონდათ, რაც 2016 წლის მაჩვენებისათვის 36%-ით მეტია. ასეთი იყო ბიზნეს სიახლეები ამ დროისათვის. მეორე ნაწილში კიდევ უფრო სრულად ვიქნებით წარმოდგენილები. ახლა კი დრო არის, რომ სავალუტო მიმოხილვით გიორგი იყო საქმიანის მაყურებლისთვის წარმოდგენილი. ეროვნულ ბანკის ინფორმაციით ამერიკული დოლარი მცირედით, მაგრამ მაინც გაუფასურდა და 2 ლარად და 53 თეთრად ფასობს. პოზიციები გაიმყარა ევრომ და 3 ლარი ღირს. გაუფასურდა თურქული ლიրա 61 თეთრი დაგიждდება და ფუნტის ფასი 3 ლარი და 52 თეთრია. ეროვნული ბანკის ინფორმაციებიდან ბევრ ციფრებს მიჩვეულისათვის შედარებით მსუბუქი ამბავიც გვაქვს. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ახალგაზრდა თაობის ფინანსური განათლების წლის ფარგლებში ქართული ფულის თემაზე ხატვის კონკურსიც გამოაცხადა. საკმაოდ ამბიციური სახელით, როგორც თავად მოქმედი პრეზიდენტი უწოდებს, ეროვნული ბანკის მომავალი პრეზიდენტი. საინტერესო და მრავალფეროვანი ნამუშევრები წარმოადგინეს პატარებმა, თუმცა კომპეტენტურმა ჟიურიმ 20 გამარჯვებული ნამუშევარი უკვე გამოავლინა. ასეთიც იყო სამუშაო იკვაცრავად კონკურსის პირობა. ნამუშევრებიდან ერთ-ერთი 21 მარტს დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღესაც მიეწონა შემობატონო ეს ღონისძიება. ამინდის პროგნოზის გამოცხადება ძალიან მინდოდა, ძალიან ამისთვის ტექნიკური დებოშიც მოვაწყე სტუდიაში, მაგრამ ვინ მაცალა? გარემოს ეროვნული სააგენტოს ბოლო ინფორმაციებზე დაყრდნობით კვლავ ანა ლაპიაშვილი იქნება თქვენ წინაშე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ ნალექიანი დღე იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით, დაგუთმობდი კიდეც გიორგის ამ უპირატესობას, მაგრამ ჯობია რომ გაგაცნოთ რა ხდება დღის განმავლობაში საქართველოს მასშტაბით. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდის შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებით იქნება განპირობებული, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იწვიმებს, მაღალმთაში მოთოვს კიდეც მიუხედავად იმისა, რომ გუშინ საკმაოდ მაღალი ტემპერატურა იყო დასავლეთ საქართველოში დღის პირველ ნახევარში ზოგან ძლიერადაც მოთოვს ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი სოხუმში იწვიმებს 13 გრადუსი იქნება ბათუმში 17 თუმცა აქაც წვიმას ველოდებით ქოღულეთსა და ფოთში 16 და 15 გრადუსია მოსალოდნელი წვიმასთან ერთად შესაბამისად ქუთაისში 17 გრადუსი ზუგდიდში 16 ოზურგეთში 16 და ონში 10 და ყველგან წვიმს გორში იწვიმებს 14 გრადუსი იქნება ცხინვალში 13 გრადუსი ვარაუდობენ და აქაც წვიმა მოსალოდნელი მარნეულში 16 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე ისევე როგორც რუსთავში ახალციხეში 12 გრადუსია მოსალოდნელი ბორჯომშიც და ორივე შემთხვევაში წვიმა ბაკურიანში თოლჭყაპი იქნება და 4 გრადუსი ახალქალაქში ასევე თოლჭყაპი და 4 გრადუსია მოსალოდნელი სტეფანწმინდაში 5 გრადუსი იქნება
თელავში ხანმოკლე წვიმასთან ერთად ტემპერატურა 17 გრადუსს მიაღწევს. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს მცირე და ხანმოკლე წვიმა, ოღონდ ელჭექით. იქ როლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და დრო გამოშვებით გაძლიერდება კიდეც. 16 გრადუსი იქნება დღეს მაქსიმალური ტემპერატურა. მადლობა ანას, ჩვენ სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მოკლე რეკლამა არის TV პირველზე, მეტი შემოსავლები TV პირველს და PMG-ს და იგივეს გისურვებთ თითოეულ თქვენთაგანს. წარმატებული დღე და რამდენიმე წუთში ძალიან საინტერესო თემით ვაგრძელებთ ჩვენს საქმიან დილას. ეკონომიკის სამინისტროს მიერ გამოცხადებულ აუქციონში, სადაც დმანისის ტერიტორიაზე არსებული მიწის ნაკვეთის 11 ჰექტარზე იყო 16 ჰექტარზე იყო გამოტანილი ეს აუქციონი. დმანისის გადარჩენის ფონდმა მოიგო, რომელშიც 14 პოლიტიკური პარტია იღებდა პარალელურად თანამონაწილეები იყვნენ ისინი პრინციპში. ხო, რეალურად არის საუბარი, რომ ტერიტორია 5,56,000 ლარად გაიცა იჯარის წესით. ფონდს ამ შემთხვევაში აქვს 45 დღიანი ვადა, რათა ეკონომიკის სამინისტროში შესაბამისი თანხა გადაირიცხოს, თუმცა ამ დღეების განმავლობაში ფონდის წევრებს შესაძლებლობა მიეცემა ტერიტორიაზე შესვლისა, იქ ჩატარებული სამუშაოს დათვალიერებისა. აღნიშნულ აუქციონში მონაწილეობა სხვათა შორის RMG Gold-ი და დმანისის გადარჩენი ფონდის გარდა კიდევ მესამე დაინტერესებული პირი ღებულობდა, რომლის ვინაობა არის ჩემთვის ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში უცნობი, მაგრამ ამასაც აუცილებლად დავადგეთ და შემდეგი 45 დღის განმავლობაში BMG-ს გუნდი ძალიან აქტიურად მიავდენებს თვალყურს ყველაზე პასუხისმგებლიან მოქალაქეებს ჩვენი ქვეყნისა. მე ქართულ პოლიტიკოსებს გულისხმობ, რომელთაც სწორედ ეს თვენახევარი აქვთ ამ თანხის გადასახდელად. ეს ცალკე თემაა და სერია იმ საინტერესო ფილმისა, რა დანიშნულებით უნდა მოხდეს ამ მიწის გამოყენება, რომელზეც ორი ეთერის განმავლობაში საუბრობდა კომპანია RMG-ს წარმომადგენელი და მიგვითითებდა, რომ საუბარია წიაღისეულისგან სტერილურ ტერიტორიაზე. მე მიხარია, რომ ჩვენს მესამე თუ მეოთხე შეძახილზე ჩვენი მხრიდან არასამთავრობო ორგანიზაციები შეხედულებისამებრ გამოეხმაურდნენ ამ ამბავს RMG-ს ბოლო ინტერვიუებს, სოლო ინტერვიუებს გულისხმობ. გუშინ შედგა კონტაქტიც და მაქვს პატივი საქმიანი დილის საქმიანი დილამ შვიდობისა უსურვო და ეთერში უმასპინძლო ნინო ბურჯულაძეს. იგი ჩვენი კოლეგა და საღდრისის კომიტეტის წევრია და სწორედ ნინოსთან ერთად ვისაუბრებთ ამ მიწის დანიშნულებაზეც და ზოგადად არასამთავრობო სექტორის პოზიციაზე მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. დილამ შვიდობის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და ბედნიერ დღეს გისურვებთ. მადლობა. ნინო, პირველი კითხვა სანამ იმ თემაზე გადავალთ, რაც თქვენთვის ყველაზე კარგად ხართ ჩახედული. ხომ არ იცით ის მესამე მონაწილე პირი ვინ იყო, რომელიც ჯერჯერობით მედიამ ვერ დავადგინეთ, მაგრამ იქნებ თქვენ როგორც ასევე ჟურნალისტმა გაქვთ რაიმე ცნობადობა. საქმე იმაშია, რომ ჩვენც ვერ დავადგინეთ, თუმცა არსებობს გარკვეული ვარაუდი, რომ მესამე პირი, ანუ მესამე დაინტერესებული მხარე, ასევე RMG Gold-ი იყო, ანუ მათ დაარეგისტრირეს მესამე სუბიექტი, ესე რომ ვთქვათ, რომელიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვაჭრობდა, თუმცა ჩვენთვის ახლა კონკრეტულად მისი სახელი რა თქმა უნდა არ ჩანდა და იმედია საკუთარ თავს გამოამჟღავნეს, გავიგებთ მის ვინაობას. თუმცა გუშინდელ RMG Gold-ის განცხადებას თუ გადავხედავთ, წუხანდელს ხო, მან აღიარა, რომ ის იღებდა აუქციონში მონაწილეობას, ასევე ვიცით, რომ მესამე პირიც RMG Gold-ი იყო, ესე რომ ვთქვათ, და აი დადგა შედეგი, რაც დადგა. ხო, RMG თანხა მიაღწია 5 გადააჭარბა 5 მილიონს. კი, როცა 15,000-ს არ იყო საუბარი. ჯერ ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს თვითონ ამ მიწის დანიშნულება. ყველა ეთერში, რომელშიც ჩვენთან RMG Gold-ის წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას, სხვადასხვა დასკვნებზე დაყრდნობით, ნინო, ისინი საუბრობდნენ ამ მიწის, აი ამ ტერიტორიის წიაღისეულისგან სტერილურობაზე, რომ ეს მიწა არ იქნებოდა და არ არის, ასე ვთქვათ, წიაღისეულისთვის განკუთვნილი. თუმცა ჩვენ არასამთავრობო სექტორის სხვა პოზიცია გვიანხავს და წაგვიკითხავს, მე მაინტერესებს აი ამ 16 ჰექტარის დანიშნულება რა არის და რატომ არის იგი პრინციპული საზოგადოების აი ამ და საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილისთვის. მინდა გითხრათ, რომ პოლიტიკური პარტიები გამოეხმაურნენ საყდრისის კომიტეტის განცხადებას, რომელიც ჩვენ მანამდე გავავრცელეთ და იმ განცხადებაში ვრცლად იყო საუბარი იმაზე, თუ რა დანიშნულებით უნდა, რა დანიშნულება ჰქონდა ამ მიწას კომპანია RMG Gold-ისთვის და რა საფრთხებს ხედავდით ამ მიწის იჯარით გადაცემის შემდგომ.
და მინდა გითხრათ, რომ ეს იყო უბრალოდ ბოლო ეტაპი, ანუ აი მოთმინების, აი აქ დამთავრდა ჩვენი მოთმინება, ესე რომ ვთქვათ, როდესაც გავიგეთ, რომ აუქციონზე იყო გამოტანილი ეს მიწა და რატომ. თავად RMG Gold-იც აცხადებს, რომ მას ეს მიწა ჭირდება ეგრეთ წოდებული სანაყაროსთვის, ნაგავსაყრელისთვის, თუმცა არ აკონკრეტებს რა სახის ნაგავსაყრელია ეს და მე ხო უბრალოდ მარტივად საზოგადოებას აუხსნი. საქმე იმაშია, რომ როდესაც ხდება ციანიდის მოედნებზე აი ამ ქანების გამოტუტვა ციანიდით, შემდეგ როდესაც ეს ოქრო, ანუ დაიწრიტება, ოქრო გამოვა, ესე რომ ვთქვათ, შემდეგ აი ამ ქანებს უკვე ციანიდით გაჟღერებულს ყრიან ეგრეთ წოდებულ სანაყაროზე. აქედან წვიმის შემთხვევაში, თოვლის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, წყალი წრიტავს ამ ციანიდს, ამ ქანებიდან, რომელიც ჩაედინება ნიადაგში, შემდეგ ბინძურდება გრუნტის წყლები და მე მინდა გითხრათ და თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ გარემოს დაცვის სპეციალისტს კითხოთ, რომ სწორედ სანაყაროები არის დაბინძურების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კერა ზოგადად ეკოლოგიის დაბინძურებისთვის, ხოლო რაც შეეხება RMG Gold-ის სანაყაროებს, არაერთ კვლევაში, არაერთ ავტორიტეტულ კვლევაში და ბოლოს ეს არის გარემოს დაცვის სამინისტროს ინსპექტირების დასკვნაში, რომელიც მან ჩაატარა 2016 წლის გაზაფხულზე, ეს იყო კომპანიის ინსპექტირება, იქაც ამბობენ, რომ სანაყაროები არის მოულელი, სანაყაროები არის დაბინძურების ყველაზე საშიში წყარო, RMG Gold-ის სანაყაროები, რომ RMG Gold-ი ვერ ასრულებს დაკისრებულ ვალდებულებებს ამ სანაყაროებთან მიმართებაში, ну არა მარტო სანაყაროებთან მიმართებაში. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთი სანაყარო ადგილის გაჩენა, ეს ნიშნავს ავტომატურად უკვე ახალ დაბინძურების კერის გაჩენას, უფრო მეტ დაავადებულ ადამიანს და რა თქმა უნდა ჩვენ ვიყავით წინააღმდეგი, რომ სანამ არსებობს კითხვები კომპანია RMG Gold-თან. სანამ არ არის დათვლილი გარემოზე მიყენებული ზიანი, რომელიც კომპანიის საქმიანობის შედეგად მიიღო გარემომ, სანამ სპეციალისტებს, სახელმწიფო ინსტიტუციებს აქვთ კითხვები და სანამ არ არის პასუხები გაცემული, მათ შორის ჩვენც გვაქვს ხო გარკვეული კითხვები, მანამდე არ მიეცეს საშუალება RMG Gold გააფართოვოს თავის საქმიანობა. ჩვენს განცხადებაში არ იყო იქ საუბარი, რომ თქვა ამ მიწაში არის რაღაცა ისეთი წიაღისეული და ასე შემდეგ, თუმცა ჩვენ რაზეც ვაკეთებთ აქცენტებს და მე პოლიტიკურმა პარტიებმაც რაზეც გააკეთეს აქცენტი, ეს უფრო მნიშვნელოვანია, ანუ თქვენ გქონდათ წინაზე საუბარი ჰაერის დაბინძურებაზე და ასე შემდეგ, სწორედ აი 2017 წლის მაისიდან ნოემბრამდე ჩატარდა ძალიან სერიოზული მასშტაბური კვლევა, ეს ჩაატარა საზოგადოებრივი ისა კაცად მწვანე პლატფორმა, ესე რომ ვთქვათ, რომელშიც იყო ჩართული სახელმწიფო უნივერსიტეტი, თბილისის უნივერსიტეტი, აგრეთვე სინჯები იყო გადაგზავნილი ამერიკის ავტორიტეტულ ლაბორატორიებში და იმდენად საგანგაშო მაჩვენებლები დადეს, რომ ჩვენ იძულებულები გავხდით კიდევ ერთხელ მოგვეწოდებინა ხელისუფლებისთვის და მე მინდა გითხრათ, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში, აი ამ კვლევამდე არ დარჩა ხელისუფლების შტო, სადაც საყრისის კომიტეტს არ მიემართა კონსულტაციისთვის, არ ქონოდა მიმოწერა, ჩვენ ქონდა შეხვედრები გარემოს დაცვის მინისტრთან, გარემოს დაცვის სამინისტროს დეპარტამენტის თანამშრომლებთან, პარლამენტში, გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარესთან და ბატონი კახაკუჭავალმა დამემოწმება, სადაც ვითხოვდით, რომ გაეცეს პასუხები, მოვკითხოთ RMG Gold-ს რა ხდება. და ანუ ეს არ იყო ჩვენი რომ აი უბრალოდ რაღაცა როგორც RMG Gold-ი წარმოგვადგეს ხოლმე დესტრუქციული ძალა და გავიქეცით და პოლიტიკურ პარტიებს დახმარება ვთხოვეთ. ჩვენ მანამდე დახმარება ვთხოვეთ ხელისუფლებას 2 წლის განმავლობაში. აქ გუშინ ტელეკომპანია პირველ ეთერში RMG Gold-ის წარმომადგენელი ამბობდა აი ამ როდესაც მოსახლეობის დაავადებებზეა ხო საუბარი. ნამდვილად გახშირებული არის მძიმე დაავადებები მოსახლეობაში. ჩვენ 2 წლის წინ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს მივმართეთ, გამოგზავნეს ექიმთა ჯგუფები და 3 კვირის განმავლობაში მე მინდა მადლობა გადავუხადო ბატონ ამირან გამყრენდეს ამისთვის, დადიოდნენ ექიმთა ჯგუფები და მოსახლეობას იკვლევდნენ, მაგრამ ეს არ იყო ისეთი კვლევა, ანუ ეს არ იყო ეპიდემიოლოგიური კვლევა, თუმცა ესეთი ზედაპირული კვლევით, ვისაც ჰქონდა სურვილი მოსახლეობიდან მიდიოდა და კონსულტაციას იღებდა, კი, რაღაცა მაჩვენებლებში იქაც ჩანს, რომ რაღაცა დაავადებები მომატებულია. თუმცა ჩვენ რო ყოფილიყავით ობიექტურები, ჩვენ ვთხოვდით RMG Gold ჯანდაცვის სამინისტროს პარლამენტის და ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარესაც ბატონ კაკიზოიძეს, რომელიც საყრიშიც კი ყოლდა ჩაყვანილი კარიერზე, ვთხოვდით, რომ ჩატარებულიყო მოსახლეობის ეპიდემიოლოგიური კვლევა
და დადგენილიყო, ანუ ეს მძიმე დაავადებების გახშირებული შემთხვევები გამოწვეულიყო RMG Gold-ის საქმიანობის შედეგად თუ ზოგადად რადგან მომატებელია, რომ ის ერთხელ და სამუდამოდ გარკვეულიყო, იქნებ საერთოდაც არ იკვეთება RMG Gold-ის ბრალეულობა. რა თქმა უნდა, დაავადებათა ეროვნული კონტროლის ეროვნული ცენტრი თანახმა იყო, ჯანდაცვის სამინისტროს თანახმა, ოღონდ გარკვეული ფინანსური რესურსი იყო საჭირო, რაღაცა ნაწილს თავად ჯანდაცვის სამინისტრო დებდა, რაღაცა ნაწილი RMG Gold-ს უნდა ჩაედო, თუმცა RMG Gold-ი ყოველ ჯერზე თავს იკავებდა აი ამ პროექტში მონაწილეობის მიღებაზე. სწორად გაგიგეთ თუ არა, მე მოვისმინე თქვენს შესავალში რამდენიმე სანამ პირობა და რეალურად საქმიანი თვალსაზრისით, რომ და საქმიანად საუბრობ, ცხადი ამ გარემოში სხვანაირად ვერც ვიქნებით, ეს სანამ პირობები, რომ დაკმაყოფილებული ყოფილიყო, პროცესები ჩვეულებრივად წარიმართებოდა მშვიდად და არა, კომპანია გააჩერებდა რეალურად მუშაობას. არა. უყურეთ შეჩერებაზე იყო ხო საუბარი სანამ არ იქნებოდა პასუხი. არა, გაფართოებაზე საუბარი. მომისმინეთ, ჩვენ რადგან არა ოფიციალური ინფორმაციით ვიცით, რომ გარემოზე მიყენებული ზიანი მილიარდ დოლარს აჭარბებს. უბრალოდ ვითხოვთ, რომ დაითვალონ და ეს ოფიციალური ინფორმაცია გააჟღეროს გარემოს დაცვის სამინისტროს. იქნებ ჩვენც ვწდებით, იქნება არ არის იმ ხელა ზიანი, რაც ჩვენ გონია და მხოლოდ ამის შემდეგ, როცა გვექნებოდა სრული სურათი გარემოს დაბინძურების, მოსახლეობის ეპიდემიოლოგიური კვლევის, მხოლოდ მას შემდეგ მოვთხოვდით კომპანია RMG Gold-ს, არა მარტო ჩვენ რა თქმა უნდა ხელისუფლებას მოეთხოვა, რომ დაედო ადეკვატური გეგმა გრაფიკი, როგორ აპირებდა ამ არსებული პრობლემების აღმოფხვრას. ამ 2 წლის განმავლობაში სახელმწიფო სტრუქტურებიდან მეორე თემა, რაზეც გამახვილეთ ნინო ყურადღება, რომ 2 წელია აქტიურ კომუნიკაციას. ვინმესგან მიიღეთ რაიმეზე? იყო მხოლოდ დაპირებები და იყო მხოლოდ საუბარი იმის შესახებ, რომ ჩვენ კონსტრუქციულები ვარ და სულაც თურმე აღმოჩნდა, რომ საკრისის კომიტეტი არ არის რაღაც დესტრუქციული ძალა. აი ჩვენ ესე მუდმივად 2-3 თვის განმავლობაში მივყვებოდით სურსათის უმნებლობის სააგენტოსაც კი ვთხოვეთ კვლევის ჩატარება სოფლის მეურნეობის პროდუქცია რომ შემოწმებულიყო რომ დაბინძურების შემთხვევაში გლეხებისთვის ალტერნატიული გზები ეჩვენებინათ მაგალითად როგორ დაეთესათ ის კულტურები რომელიც არ იწოვს აი ამ მავნე ნივთიერებს ან ყველაფერზე მივყვებოდით არის რაღაცა პროდუქცია სოფლის მეურნეობის რომელიც არ იწოვს ამ ნივთიერებებს და სუფთაა მაგალითად ჭარხალი მგონი თუ არ ვწდები რომ ესწავლებინათ გლეხების რა მოეყვანათ რა არა იმიტომ რომ თავად ის ფერმერები, რომელსაც პატარა მწერი მეურნეობა აქვს, სოფლის მეურნეობაზე მაქვს საუბარი, იმ მათი პროდუქციის რეალიზაციას ვეღარ ახერხებენ. იქიდან, როდესაც გაიგებენ, რომ ის არის დმანიში, ბოლნიში მოწეული, პრობლემები ექნებათ. ამიტომ ჩვენ თანახმა ვიყავთ, რომ ზონები განსაზღვრულიყო, სად იყო დაბინძურებული, სადამდე არ იყო, რომ შემდეგ აი ამ გლეხებსაც ქონოდათ საკუთარი პროდუქციის რეალიზაციის საშუალება. ანუ ჩვენ მივდიოდით ყველაფერზე ამ 2 წლის განმავლობაში. თქვენ შეგიძლიათ გამოკითხოთ პარლამენტის რამდენიმე კომიტეტის თავმჯდომარეები, მათ შორის ბატონი კახაკუჭავა, კატიზოიძე იყო ამ ყველაფრის გამშუქებელი ამ საფრთხე რეალურად ინფორმაცია. ეს სულ მიდიოდა პროცესი, მაგრამ რაღაც გარკვეული პერიოდის მერე შეჩერდა საერთოდ. გარემოს დაცვის სამინისტროსთან ბოლო წუთამდე მქონდა ვითხოვთ ზარალის დათვლას. და ჩვენ ეხა კიდე იცით რა მუდმივად ვცდილობთ ხოლმე კომპანია RMG Gold-ი რაღაცა ჩვენ დემონიზაციას და ესე არ არის. ჩვენ უბრალოდ ვითხოვთ რომ თუ RMG Gold-ი აპირებს გარემოს დაცვითი ღონისძიებებს რაღაცა ღონისძიებებს გატარებას, ეს უნდა იყოს ადეკვატური. ჩვენ არ ვიცით გარემოზე მიყენებული ზიანი რამდენია და როგორ დავთვალოთ, რამდენად ადეკვატურია მათ მიერ გატარებული ღონისძიებები, ხო? ჩვენ მეც არაფერს არ ვიტყოთ. რა თქმა უნდა, არც კომბინატის გაჩერებას არ ვიტყოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ პირიქით რაც უფრო მეტი სამუშაო ადგილი იქნება რეგიონში, რომელიც საკმაოდ ღარიბია, რაც უფრო მეტი ქველმოქმედებას გასწევს კომპანია, ჩვენთვის მისაღებია, მაგრამ ეს ხო არ უნდა ხდებოდეს რაღაცა ეკოლოგიის დაბინძურების, ძეგლების დაზიანების ხარჯზე. რამდენჯერ მქონდა კომუნიკაცია თავად RMG Gold-თან. არასოდეს არ გაურბივართ დებატებს RMG Gold-თან. ისინი ჩვენთან არ მოდიან. ის დებატებში ისინი ჩვენთან არ ჯდებიან, ასევე კვლევის ავტორებთან არ ჯდებიან. ჩვენ როდესაც აი ეს კვლევა დაიდო ბოლო კვლევაზე მაქვს საუბარი, ჩვენ და იყო საჯარო ბიბლიოთეკაში შეხვედრა, სადაც RMG Gold-ის წარმომადგენლებს მოვიდნენ, სადაც ვერ შეჯერდნენ, რა თქმა უნდა, RMG Gold-ი უარყოფს ამ მაჩვენებლებს, მიუხედავად იმისა, რომ გარემოს დაცვის სამინისტროს დასტურებაში წარმოადგენს სხვა მონაცემები, რომელიც ამბობენ, რომ ასევე კვალიფიციურია. კარგით. ხო ვარყოფ, ანუ ჩვენ იქვე ვთხოვეთ, იქვე მოვთხოვეთ, უბრალოდ წინადადებით გამოვედი მე რომ კარგით, მაშინ ჩაატაროს კვლევა ნეიტრალურმა მხარემ. ჩაატაროს კვლევა გარემოს ეროვნულმა სააგენტომ, რომელსაც ჩვენ ვენდობით, მიუხედავად იმისა, რომ თქვა სახელმწიფო ინსტიტუციის ნაწილია, ხო? პოლიტიკური პარტიები ამ შემთხვევაში მათ პოლიტიკური პარტიები მაშინ არ იყვნენ, ეს პოლიტიკური პარტიები ჩვენ უბრალოდ იძულებული გავხდით, იმიტომ რომ ძალიან საგანგაშო მაჩვენებლები გვაქვს. ის რომ RMG Gold-ი თავს იმართლებს და ამბობს, რომ ესი არ არის
არის. იყო იმ კვლევის ავტორებთანაც ავტორების მცდელობა, რომ რაღაცაზე შეჯერებული იყვნენ, მაგრამ ისინი სულ RMG Gold სულ თავის დაცვის რაღაცა აგრესიულია, ყველაფერს უარყოფს. შეიძლებოდა ძალიან ესე რომ მიეღოთ ეს მაჩვენებლები. ხო, ანუ მიეღოთ ეს მაჩვენებლები, რაღაცა ყოფილიყო, ეს მსჯელობა წასულიყო, მაგრამ მუდმივად აი რაღაცა, არ ვიცი რა. დღევანდელ მდგომარეობას დაკავშირებით მინდა ვიკითხო, ბოდიში გიორგი, მიწასთან დაკავშირებით, ველოდებით როგორ განვითარდება მოვლენები, გიორგი მას დაანონსა, რომ ნამდვილად საინტერესოებს, გავსი პრეცედენტი პრინციპში მე არ მახსოვს, არ ვიცი, შეიძლება რამე არსებობდა, მოდესაც კერძო კომპანიას ამე დასრულდა და ვერ უფრო მე ვიყავი ჩართული გარკვეულ პერიოდში და კიდევ მინდა გითხრათ, რომ აი ამ 16,200 ჰექტარ მიწამდე სანამ აუქციონზე მოითხოვდა იჯარას, მანამდე იქ ადგილობრივი მოსახლეობის ნაკვეთებია და მიწებია, რომელიც სოფელს ეკუთვნის, დიდმანიზე საუბარი, მას უნდოდა კომპანიას უნდოდა 2 ჰექტარი მიწის პრივატიზაცია. ის მანამდეც იქ მუშაობს, სამსხვრევი დგას, სადაც ახლა პოლიტიკოსები იმყოფებოდნენ, უბრალოდ მათ არ ქონდათ ეყობა ინფორმაცია, რომ იდგნენ მიწაზე, რომელიც სოფლისა, მაგრამ RMG Gold მუშაობს. მიუხედავად უნდოდა პრივატიზაცია, თუმცა სოფლის მოსახლეობა მოარია თქვა, იმიტომ რომ ისედაც ძალიან მწირი საძოვრები აქვს, ტყის მასივი საერთოდ არ აქვს სოფელს. და აქედან გამომდინარე, 2 ჰექტარი მიწა არ გადასცეს კომპანიას. მიუხედავად იმისა, რომ მანამდეც მუშაობდა. გარდა ამისა, 22 თებერვალს აი ამ 16,200 ჰექტარ მიწაზე არსებობს წერილი დმანისის მერის, სადაც ის ამბობს გარკვევით. შემიძლია ტელეფონში მაქვს მე გაჩვენოთ, რომ მხოლოდ იმიტომ განაცხადა თანხმობა აი ამ 16,200 ჰექტარის მიწის აუქციონზე გატანისა, რომ მოსახლეობას არ აქვს საშუალება მიაღწიოს ტერიტორიამდე, იმიტომ რომ არ წარმოუდგენელია, ვერ შედიან ტერიტორიაზე RMG Gold-ის სპეციალური საშუალის გარეშე. ეხლა რაც შეეხება იმაზე საუბარს, რომ კიდე რაღაცა შემოვლითი გზები არსებობს და ასე შემდეგ. კი, არსებობს შემოვლითი გზები, 2 გზა, მაგრამ ის არის ძალიან სახიფათო გზა. ის ერთი გზა არის, მე ხარ რომ გახდით საყდრეში, კვირაცხოვრის ქედიდან ჩასასვლელი გზა არის. თქვენ მოგეხსენებათ, რომ იქ მუდმივად აფეთქებებია და ჩვენ არ ვიცით, რამდენად მდგრადია ის ქანები და რამდენიმე დღის წინ ადგილობრივ მოსახლეს, რომელსაც თიხა გამოქონდა ფურნის ასაშენებლად იმ ტერიტორიიდან ჩამოექცა, ქვეშ მოიყოლა და დღემდე ძალიან მძიმე მდგომარეობაში მაშინ მიუხოსპიტალში იმყოფება. ეს ძალიან ცნობილი ფაქტია, გახმაურდა, რამდენიმე დღის წინ მოხდა. ამდენი ადამიანი ეხლა ამ შემოვლით გზაზე რამე რომ დაგუმართოთ, ანუ არ არის, ჩვენ არ ვიცით ის გზა როგორია, ის თვითონ ადგილობრივი მოსახლეობაც გაურბის იმ გზაზე სიარულს, და ეხლა ჩვენ აქედან ჩასულები როგორ უნდა შევიდეთ, ხო? აქედან გამომდინარე, იმის თქმა მინდა, რომ RMG Gold-ის ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ხვის კეტავს ტერიტორიას, თვითონ აი გარემოს დაცვის სამინისტროს ინსპექტირებულს დასკვნაშიც წერია, 36 გვერდზე წერია, რომ RMG Gold-ი იყო შემჩნეული უკანონოდ ტყის ფონდში შეჭრაზე, იქ გამოსატოტი მოედნების ნაწილი ტყის ფონდში ქონდა გაკეთებული და ამაზე არც სპეციალური ნებართვა ქონდა და არც ტყის სარგებლობის ნებართვა არ ქონდა, ასევე წიაღისეულით უკანონო სარგებლობის ფაქტიც კი გამოვლინდა, შეიძლება არ იყო ძვირფასი მეტალები, მაგრამ ეს იყო რაღაც გარკვეული სახის წიაღისეული, რითაც სახელმწიფომ კიდე თქვა დაკარგა რაღაც გარკვეული თანხები. ეხლა მე იმის თქმა მინდა, რომ როდესაც სახელმწიფო ინსტიტუციად ლაპარაკობს დარღვევებზე, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციები, გარემოს დაცვითი ორგანიზაციები წლების განმავლობაში ლაპარაკობენ დარღვევებზე, RMG Gold-ი არის თუ არა ვალდებული ყველა კითხვაზე გაგვცეს პასუხი. არის, აი თქვა როგორ ფიქრობთ, ხო არის ვალდებული? მე მთავარი, რასაც ახლა მიტოვებთ ჩვენი საუბრის ბოლოს ნინო, არის ის, რომ კომუნიკაციის ნაკლებობა, რაც თქვენ უბრალოდ ხაზი გაუსვით ყველა ეტაპზე, მე არ გულისხმობ თქვენ 2 წლიან ურთიერთობას სახელმწიფო სტრუქტურებთან, ის ცალკე სერიაა ფილმისა. მე მგონი კომპანიას ბილატრონ თქვა ყველაზე მეტად სჭირდება უფრო აქტიურად რომ იყოს, რომ ეს ყველაფერი იყოს საქმიან ჭრილში გადასული, იმიტომ რომ რასაც თქვენ ბრძანებთ, ეს არის იგნორი. მათი მხრიდან, ან ემოციური დამოკიდებულება საქმისადმი, რომელიც ვერც ერთ შემთხვევაში საქმიან კალაპოტში ვერ მოექცა, ასეა, სწორი დასკვნა გავაკეთე. იცით რა არის, აი, ხო, არ ვიცი, აი 3 წელს განმავლობაში მოყოლებული საყდრისიდან, ხო, მუდმივად იყო კომუნიკაცია, ხანდახან შედგა ეს კომუნიკაცია, მაგალითად ეკოჯგუფი შეიქმნა, რომელსაც თქვა იქ ადგილობრივი გლეხების პრობლემები. მაგრამ კონკრეტულ თემაზე ფაქტი არა. ამაზე არა, მაგრამ რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც უკავშირდება კიდევ ეს მიწა. ჩვენთვის საყდრისის კომიტეტისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი RMG Gold-ის ახალი პროექტი, ეს არის ბნელი ხელსაბადო. ეს მინდა ვიკითხო, რას ცვლის ამ მიწის არქონა კომპანიისათვის და რას ცვლის თქვენთვის რეალურად, ვინც განსაკუთრებით იყავით დაინტერესებული, რომ ეს 16 ჰექტარი არ მოხვედრილიყო. არა მარტო 16 ჰექტარი, ჩვენ გვინდა რომ დამატებით ჯერჯერობით სანამ
არ ვერ გავიგებთ რა საკეთებს სინამდვილეში კომპანიის საქმიანობა ზიანის მომტანია თუ სიკეთის მომტანი მოსახლეობისთვის და ზოგადად საქართველოსთვის, ხო? მანამდე ჩვენ უბრალოდ არ გვინდა არ დაიწყოს უფრო გაფართოება კომპანია. აი ამ ახალ პროექტზე გეტყვით, ეს არის ბნელი ხევის პროექტი, ეს არის თეთრიწყაროს რაიონი, ესაზღვრება ალგეთის ნაკრძალს, ეს არის ხელუხლებელი ტყეები. არაერთი სიუჟეტი გაკეთებულა. ეს არის ფიტარეთის მონასტერი, ხულუტის ციხე. ანუ, როდესაც თავის დროზე გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის გახილვა დაანონსა, ეს იყო შაშან მარტში კომპანია RMG Gold-მა, დოკუმენტში საერთოდ კულტურული მემკვიდრეობის შეფასება არ ქონდა გაკეთებული და ჩვენ, რა თქმა უნდა, მივმართეთ კულტურის სამინისტროს და მე მინდა გითხრათ, ძალიან გამიკვირდა, რომ კულტურის სამინისტრო იყო ადეკვატური ამ შემთხვევაში და დოკუმენტი გააწვევინა უკან კომპანია RMG Gold-ს. ამ შემთხვევაში ჯერჯერობით კომპანია RMG Gold-ს არ აქვს ნებართვა დაიწყოს ღია კარიერული წესით ოქროს ამოღება ბნელ ხევში. არ აქვს ეს ნებართვა. არა, ჯერჯერობით ეს ნებართვა არ აქვს. თუმცა ის ხდება იქ რაღაცა გზების მოწესრიგება ხდება, იქ არის უკვე გაჩეხილი ხეები, ნახეთ ექსპერიმენტული აფეთქებები ფიტარეთსა, რომელიც ჩვენ გავაპროტესტეთ და სწორედ ეს 16.2 ჰექტარი მიწა იმიტომ უნდა რომ მადანი, რომელიც უნდა ატაროს ბნელი ხევიდან აქ იყოს ნაკრები. გამოსატუტად საყდრიში საბადოზე და ანუ ეს მე ეს 16.2 გამოიყენოს სანაყარო. თუმცა კიდევ არის ერთი 17 ჰექტარი, დაახლოებით 17 ჰექტარი 17.1 მგონი ჰექტარ მიწაზე შეტანილი განცხადება RMG Gold-ს ისევ ქონების ეროვნული მართვის აგენტოში და ისევ ითხოვს იჯარას და იქ მომიჟავე მიწაა და უნდა იქ გააკეთოს უკვე არა ციანიდის მოედნები უნდა გააფართოს რომელიც დამატებითი ახალი კერა იქნება უკვე დაბინძურების და რა თქმა უნდა ეს წარმოუდგენელია არ აისახოს მოსახლეობის ჯანმრთელობაზე. კიდევ ერთხელ მინდა რადგან ბოლოსკენ მივიდეთ თქვათ რომ ჩვენ არ გვსურს კომბინატის მუშაობის გაჩერება, ჩვენ გვსურს უფრო მეტი სამუშაო ადგილობრივი მოსახლეობისთვის, მაგრამ ჩვენ სურს დაითვალოს სახელმწიფომ RMG Gold-ის მიერ გარემოზე მიყენებული ზიანი, მოხდეს მოსახლეობის ეპიდემიოლოგიური კვლევა, რომ დამთავრდეს ეს სპეკულაციები, ადამიანები ავადდებიან RMG Gold-ის საქმიანობით თუ არა. ნუ რაღაც საბოლოო სურათი შეიქმნეს, მოხდეს სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის და ხორცის გამოკვლევა დაბინძურების ხარისხზე და მხოლოდ ამის შემდეგ ვისაუბროთ RMG Gold-თან იმაზე, თუ რა უნდა გააკეთოს RMG Gold-მა, რომ აი ეს საფრთხეები უკვე მომავალში თავიდან აიცილოს, ოღონდ უკვე რაც ჩადენილი აქვს, იმის ანაზღაუროს აუცილებლად. ნინო ბურჯულაძე, საქმის კომიტეტის წევრი, სულ რამდენიმე წუთში ნახავთ მის ინტერვიუს უკვე ჩვენს ვებგვერდზე. მადლობა ნინოს მობრძანებისთვის და კიდევ ერთხელ ვადასტურებ და ნინოს შემთხვევაში აღარც დამჭირდება თქვა იმისი, რომ BMG-ს ეთერი TV პირველზე ყოველთვის ღია არის ნებისმიერი აზრისთვის და საქმიანი საუბრისთვის. მოკლე რეკლამაზე გავალთ, გავაცილეთ ჩვენ სტუმარს და შემდეგ უკვე ბიზნესი და ეკონომიკის ახალი ამბები. საინტერესო თემაა და ამიტომ ჩვენ გვაპატიეთ ქრონომეტრაჟი. იკაოს შეფასებაში საქართველოს სტანდარტების შესრულების თვალსაზრისით რეგიონში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი დააფიქსირა. თბილისის მიწათ სარგებლობის გენერალური გეგმის განახლებული პროექტის დასკვნითი პრეზენტაცია შედგა. PMCG კვლევის მიხედვით კი 2018 წლის თებერვლის მონაცემებით საქართველოს მასშტაბით სამვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა 126 ლარი შეადგინა. ბიზნესი ახლების უკვე მეორე ნაწილით ვართ საქმიანი დილის მაყურებლისთვის სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაცია იკაოს შეფასებით საქართველოს სტანდარტების შესრულების თვალსაზრისით 87.9% აჩვენა, რაც პირველი შემთხვევაა საქართველოს ავიაციის ისტორიაში და რეგიონში ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ეკონომიკის სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ გაუმჯობესება ყველა შემოწმებულ კომპონენტში დააფიქსირა მათივე ინფორმაციით, კერძოდ იკაოს ვალიდაციის აუდიტის წინასწარი შედეგები ასე გამოიყურება. სააგენტოს მიერ საერნაოსნო მომსახურებაზე ზედამხედველობის ეფექტური იმპლემენტაციის მაჩვენებელმა 96.59% შეადგინა, მსოფლიოს საშუალო მაჩვენებელი ამ კომპონენტში 62.47%-ია. სააგენტოს მიერ აეროდრომების, აეროპორტების და მიწისზედა საშუალებების ზედამხედველობის მაჩვენებელი 92.36%-ია. მსოფლიოს საშუალო მაჩვენებელი კი 58.53%.
იკაო სტანდარტების და რეკომენდირებული პრაქტიკის ეფექტური იმპლემენტაცია საავიაციო კანონმდებლობის ნაწილში გახდა 95.24% ტოლი, მსოფლიოს საშუალო მაჩვენებელი კი აქ 71.46%-ია. ორგანიზაციულ ნაწილში, რომელიც საავიაციო ხელისუფლების ორგანიზაციულ სტრუქტურულ, ფინანსურ და ადამიანურ შესაძლებლობებს სწავლობს, თითქმის 92%-ია, 91.57%-მდე გაუმჯობესებულია. მსოფლიოს საშუალო მაჩვენებელი კი აქ 67.75%-ია. ავიაციის სააგენტოს მსგავსად მაღალი შედეგები აქვს სატრანსპორტო შემთხვევების და ინციდენტების მოკვლევის ბიუროსაც. ეფექტური იმპლემენტაციის მაჩვენებელი ამ კუთხით 90%-ს 1/1000-ით აჭარბებს. მსოფლიოს საშუალო მაჩვენებელი კი 55.9%-ია. City Institute თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის განახლებული პროექტის საბოლოო ვარიანტი უკვე წარდგენილი აქვს თბილისის მერიაში, თუმცა მიიღებს თუ არა დედაქალაქის მთავრობა დოკუმენტის ამ ვარიანტს ჯერჯერობით უცნობია. თბილისის მერიის ძირითადი შენიშვნები ტრანსპორტის განვითარების, გამწვანების და განაშენიანების ზონირებისა და მშენებლობის საკითხებს ეხება. City Institute-ისათვის საპასუხოდ მერიას დრო თვის ბოლომდე აქვს. ამავე პერიოდში ელოდება გენგეგმაზე მომუშავე ჯგუფი დედაქალაქის მერიისაგან შესაბამის არგუმენტებს, რის გამო მოხდა მათი დაჯარიმება. 28 მარტისთვის უნდა გავიგოთ ჩვენ რას ეთანხმება მერია, რაზე შეიძლება კიდევ მსჯელობა წავიდეს. ჯარიმებთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ კიდევ მიდის ერთმანეთთან საუბარი აი ამ თემაზე, იმიტომ ჩვენ იცით რომ არგუმენტაცია მოვითხოვეთ აი ამ ჯარიმასთან დაკავშირებით. ნახოთ, რამდენად სრულყოფილი არგუმენტაცია იქნება. ჩვენ არ ვამბობთ არც არ გადავიხდით და არ ვამბობთ რომ გადავიხდით. თავარი არგუმენტაცია იყოს მყარი, რომ ჩვენ დავჭრუნდეთ, რომ ეს ნამდვილად ესეა. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის განახლებული პროექტის დასკვნითი პრეზენტაცია City Institute-მა უცხოელი პარტნიორების, ურბანისტების და ქალაქმგენგვარებლების მონაწილეობით გამართა. უცხოელი ექსპერტები ღიად საუბრობენ გეგმის მნიშვნელობაზე. მათ კიდევ ერთხელ წარმოადგინეს საკუთარი ხედვა, რაც მრავალწლიან გამოცდილებას ეფუძნება. თბილისის მიწათსარგებლობის გეგმაზე მუშაობა ჩვენ 2015 წელს დავიწყეთ. მას შემდეგ დიდი სამუშაო შევასრულეთ, მათ შორის სატრანსპორტო პოლიტიკის შემუშავების კუთხით. წარმოვადგინეთ სამომავლო ხედვა, რომელიც სამ მიზანს ემყარება. პირველია შევქმნათ კომპაქტური ქალაქი მწვანე გარემო და რაც მთავარია მაქსიმალურად გავმართოთ ქალაქის სატრანსპორტო კუთხით. ჩვენ ვადგენთ გენგეგმას იმისთვის, რომ განსაზღვროთ კონკრეტული სივრცეები, რომელიც შემდგომ უნდა განვითარდეს. რა სახის ტრანსპორტმა უნდა იმოძრაოს ქალაქში, როგორ უნდა განვავითაროთ სარკინიგზო ინფრასტრუქტურა, როგორი უნდა იყოს პარკირების სისტემა და ასე შემდეგ. ეს არის საერთაშორისო პრაქტიკაზე დაფუძნებული განვითარების გეგმა. ამის გარეშე საკმაოდ ბევრი მაგალითი გვაქვს მსოფლიოში, როდესაც ქალაქი არასწორი მიმართულებით ვითარდება. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების ყოფილი მინისტრი ვერა ქობალია ამბობს, რომ დიდი სიამოვნებით იმუშავებდა საქართველოსთვის. მან BMG-თვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა, რომ ქართული კერძო სექტორისაგან შემოთავაზებას მაინც არ ელოდება. ძალიან პოლიტიზირებულები ვართ. მგონი ეს არავისთვის გასაკვირი არ არის, რომ არ აქვს მნიშვნელობა ტექნოკრატი იყავით თუ არა, მაინც ყველას პოლიტიკურ ჭრილში უყურებთ, განმარტავს ის და შესაბამისად ამით ხსნის მისთვის არ არსებულ შემოთავაზებებს. ეცით როგორია, აი მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ქართველი, რომელიც წასულია და წამყვან შეიძლება თანამდებობებზე მუშაობდეს საზღვარგარეთ, დარწმუნებული ვარ, ისევე როგორც როდესაც მე გავხდი მინისტრი და დავუკავშირდი Facebook-ით სხვათა შორის ბევრს ან სოციალური ქსელებით ადამიანებს, რომლებიც ლონდონში ბანკებში მუშაობდნენ და სხვადასხვა კომპანიებში საზღვარგარეთ და ვუთხარი, რომ საქართველოს ჭირდება და შეგიძლია რამდენიმე წლით ჩამოხვიდე და ითანამშრომლო და იმუშავო. ბევრი მზად არის, რომ გადადოს ის მაღალი ხელფასიც და ჩამოვიდეს და იმუშავოს. მაგრამ გარემოც უნდა იყოს შესაბამისი, ანუ რას გულისხმობ, რომ შენ უნდა გარემანტო გინდოდეს შენი საქმე, შენ უნდა გჯეროდეს, რომ ეს სწორი საქმეა.
ბაკურიანის შემოვლითი გზის ასაშენებლად 7,9 მილიონიანი ტენდერი გამოცხადდა. კურორტის შემოვლითი გზის მშენებლობა ევროპის საინვესტიციო ბანკის სახსრებით დაფინანსდება. ტენდერის ფარგლებში ბაკურიანის შემოვლითი გზის პროექტირება და მშენებლობა უნდა განხორციელდეს. წინადადებების მიღება კი 20 აპრილს დასრულდება. პროექტის მიხედვით აშენებული გზა ბორჯომი, ბაკურიანი, ახალციხის და ბაკურიანი ანდაზიტი ციხისძირის გზებს უნდა დაუკავშირდეს. მუნიციპალური განვითარების ფონდში ამბობენ, რომ არსებული გზა კურორტის ცენტრში გადის და ამიტომ ის ტრანზიტული მიზნისთვის შეუფერებელია. შემოვლითი გზა კი განატვირთავს ქალაქს სატრანსპორტო დატვირთვისაგან და ქალაქის სამხრეთ ნაწილთან დაკავშირებას გაამარტივებს. PMCG სასტუმროების საშუალო ფასებს აქვეყნებს ორგანიზაციის ინფორმაციით 2018 წლის თებერვლის მონაცემებით საქართველოს მასშტაბით სამვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა 126 ლარი შეადგინა. სამვარსკვლავიან სასტუმროთა შორის ყველაზე მაღალი დღიური განაკვეთი მცხეთა-მთიანეთის რეგიონში დაფიქსირდა 56%-ით მეტი. 4 ვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა კი თებერვალში 198 ლარი შეადგინა. იანვრის მსგავსად საშუალოდ ყველაზე ძვირი 4 ვარსკვლავიანი სასტუმროები მცხეთა-მთიანეთის რეგიონში აქ საშუალოზე 52%-ით მეტი ფიქსირდება ფასი. 5 ვარსკვლავიან სასტუმროთა საშუალო დღიურმა განაკვეთმა კი 2018 წლის თებერვლის თვეში 363 ლარი შეადგინა. თბილისში ამ ტიპის სასტუმროებში სტანდარტული ორადგილიანი ნომრის ღირებულება 591 ლარია. კახეთში 297, აჭარაში 207, ხოლო სამცხე-ჯავახეთში 358. საოჯახო ტიპის სასტუმროების საშუალო ფასმა თებერვლის თვეში 86 ლარს მიაღწია. სასტუმროების ფასების ინდექსი თებერვალში იანვართან შედარებით ჯამში 2,2%-ით არის შემცირებული. არასეზონურ პერიოდში შიდა ტურიზმის გასავითარებლად და ქვეყნის პოპულარიზაციის მიზნით ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია დამსვენებლებს ფასდაკლებების კვირეულს თავაზობს, რომლის ფარგლებშიც დაინტერესებულ პირებს შეღავათიან ფასებში მომსახურების სრული პაკეტის მიღება შეუძლიათ. ამჯერად სტუმრებს კახეთის 11-მა სასტუმრო მომასპინძლა. მედიატურში მარიამ ადამიანიც იმყოფებოდა და დეტალებით მოდით მის სიუჟეტში ვნახოთ. იმ დროს, როდესაც კახეთში არც რთველია და ჯერ არც ბუნებას გამოუღვიძია, როცა დღე მზის სხივების მატებასთან ერთად იზრდება და რეგიონი ტურისტებისთვის შედარებით ნაკლებად მიმზიდველია, სიყვარულისა და ღვინის სამშობლოში ფასდაკლებების კვირეული დაიწყო. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინიციატივა 16 მარტიდან 1 აპრილის ჩათვლით გაგრძელდება. მიზანი კი ისევ და ისევ ტურიზმზე გადის და ქვეყანაში მეტი დაინტერესებული ტურისტის მოზიდვას ემსახურება, ხოლო სამი კომპონენტის ღვინის, რესტორნისა და სასტუმრო ბიზნესის გაერთიანებით რეგიონის სხვადასხვა კატეგორიისა და ინტერესის ტურისტს ერთ სივრცეში აერთიანებს. უკვე მეორე რეგიონს სტუმრობთ, ეს არის კახეთი და ყველა ჩვენ თანამოქალაქეს და უცხოელ ტურისტს 16 მარტიდან მოყოლებული 2 კვირის განმავლობაში შეუძლია ისარგებლოს 30-დან 40%-იანი ფასდაკლებით. სიყვარულისა და ღვინის სამშობლოში ღვინო და სიყვარული ზედმეტი არასდროს არის, ხოლო თუ კი სტუმრობისათვის განკუთვნილი დრო, განწყობა და სურვილი ერთმანეთს ემთხვევა, აქ მასპინძლობისთვის ყოველთვის მზად არიან. ფასდაკლებების კვირაულში ჯამში კახეთის 11 სასტუმრო, 5 შატო, 5 ღვინის მარანი და 20 მუზეუმია ჩართული. ყველა ერთად და ცალ-ცალკე კი მომხმარებელს ნაკლებ ფასად მომსახურების სრულ პაკეტსა და დასვენებისთვის განკუთვნილი დროის სასიამოვნოდ გატარებას თავაზობენ. აქვე შეგიძლიათ გემო გაუსინჯოთ თუ როგორია ცხოვრება ვენახში და კახელი მიღვინის ყოველი დღე. მიუხედავად
იმისა, რომ აქტიური ტურისტული სეზონი არ არის, იგრძნობა ტურისტების რაოდენობის ზრდა და სხვათა შორის ძალიან სასიხარულოა, რომ შაბათ-კვირას დასვენების დღეებში ძირითადად ყავს ქართველი დამსვენებლები, რაც შიდა ტურიზმის განვითარება ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ინფორმაციის მიწოდება საჭირო, ალბათ თქვენი მხრიდანაც, ალბათ ეკონომიკის სამინისტრო, შესაბამისად ტურიზმის დეპარტამენტის მხრიდან მიწოდება, უნდა და არა მარტო ფასდაკლების აქცია მოქმედებს ტურისტებზე, მათთვის მიზიდულობის ცენტრი და გახდეს სხვა აქტივობებით, ანუ კულტურული, სპორტული და ასე შემდეგ. მასპინძლობის კულტურა მასპინძლის გარიდან იწყება, როდესაც დაკაკუნებისთანავე სტუმარს გაშლილ სუფრასთან იპატიჟებენ. საუკუნეები რაც ტრადიცია ილიასეულ მიწაზე შენარჩუნებულია და დღემდე პირნათლად სრულდება. ამას პრესტურის ფარგლებში მოგზაური ჟურნალისტებიც ადასტურებენ, თუმცა როცა უკვე ღვინა ჩამოსხმულია, მწვადი ჩამფურზია პურიკი თონეში, მოგზაურობის დასასრულიც მოახლოებულია. ფასდაკლებების კვირეულის შემდეგი გაჩერება კი წყალტუბო ბორჯომი იქნება და ტური სპა პროცედურებს დაეთმობა. Adamiano, Adamiano. GPA Holding-მა ბიზნესი გენდერული თანასწორობისთვის კონკურსში ჯილდო მიიღო. დღეს Forbes-ის გუშინდელ პუბლიკაციასაც თუ დაეღმობით და დღევანდელ BMG-ის პუბლიკაციებს GPA Holding-ის დღე გვაქვს. პირველი მიზეზი ესეთი იყო, ხილული და მოსალოდნელი, მათი პირველობა რეიტინგებში, ამაზე ცოტა მოგვიანებით კიდევ. კონკურსი 1000 ლეულის გამოწვევის ფონდის ორგანიზებით ჩატარდა და მასში 21-მა განსხვავებული პროფილისა და მასშტაბის კომპანიამ მიიღო მონაწილეობა. GPA Holding-ის წარმატება გენდერული თანასწორობის შესახებ წარდგენილმა პროექტმა მოიპოვა. 1000 ლეულის გამოწვევის ფონდი უკვე მესამე წელია აჯილდოვებს იმ წარმატებულ ბიზნეს კომპანიებს და ორგანიზაციებს, რომლებიც საქართველოში მოღვაწეობენ და რომელთაც აქვთ განსაკუთრებულად საინტერესო მიდგომები და გენდერული თანასწორობა მათთვის არის პრიორიტეტი. ვფიქრობ, რომ GPA Holding-ისთვის ნამდვილად პრივილეგია იყო დღეს ამ ჯილდოს მიღება, რომლის ორგანიზატორებიც იყვნენ ისეთი მნიშვნელოვანი ორგანიზაციები, როგორც არიან Global Compact, 1000 ლეულის გამოწვევის ფონდი და გაეროს ფონდი. მსგავსი დაჯილდოებები ალბათ არა მარტო GPA Holding, ზოგადად საქართველოში მოღვაწე ბიზნესს აძლევს სტიმულს და დამატებით мотиваციას, რომ განახორციელონ პროექტები, რომელიც მიმართული იქნება სწორედ გენდერული თანასწორობისკენ. თინა სტამბოლიშვილი GPA Holding-ის მარკეტინგის დეპარტამენტის უფროსია, მე მგონი კომუნიკაციებისაც. მაგდა მაღრაძე 1000 ლეულის ფონდის საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი გახლავთ, დილა მშვიდობის. მოგესალმებით, მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. არასრულია თუ სრული თქვენი თანამდებობა თინა, რაც მე წარვადგენი, მარკეტინგი. დავჭირდა, სრულია. სრულია, ოკეი. შეგვიძლია დავჭირდა. თანაწამყვანად წარგვედგინა. ფაქტიურად არის და მე მხოლოდ მახარ. მიხარია დამსახურებული წარმატებები 2017 წელს. მაშინ Forbes-მა სრული ვალიდაცია მოახდინა უკვე სხვა შორის მიღებული სტატისტიკის კეთვით 4 დღის წინანდელი. რომლის რევიზიასაც მუდმივად ჩვენი ანალიტიკოსები აკეთებენ Forbes-ში და შესაბამისი რეიტინგით შედგა. წინ საკმაოდ საინტერესო 2018 წელია, კონკურენცია მატულობს და თვალყურს სადაზღვევო სფეროს განვითარებას და ნამდვილად აი ეს სტატისტიკა, რომელიც ქვეყნდება კვარტალში ერთხელ, იმას ასე ვთქვათ, იმის თქმა მინდა, რომ ამ ეს სფერო არის ერთ-ერთი ყველაზე გამჭვირვალე დღეს საქართველოში, მისი რეგულირება ხდება მაღალი სტანდარტებით და არსებობენ კომპანიები, მაგალითად ჩვენს, რომლებიც მოღვაწეობთ, ასე ვთქვათ, ჩვენი აღრიცხვის სტანდარტები კიდევ უფრო მაღალია, ვიდრე ამას მოითხოვს საკანონმდებლო მოთხოვნა არის საქართველოში.
თუმცა მიგვაჩნია, რომ აი სწორედ საიმედოობა და სანდოობა ამ სფეროში არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი, ამიტომ გამჭვირვალება და ანგარიშგება კომპანიების მხრიდან არის ერთ-ერთი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. მე მთლიან სექტორს მინდა კიდევ უფრო სწრაფი ზრდა უსურო, იმიტომ რომ არც ისე მაღალია ტემპები ამავე სტატისტიკის მიხედვით და რა თქმა უნდა თქვენს, თუმცა მინდა ეხლა ჯილდოზე გადავიდეთ. ბიზნესი გენდერული თანასწორობისთვის და კითხვები მაგდას. და ჯერ თავად პროექტის შინაარსი მინდა მოვისმინო და რატომ გახდა ასეთი საინტერესო, ამას უკვე მე მაგდა გამგვიმარტავს, თუმცა თინა პირველ რიგში შენგან დავიწყებ. რა პროექტი წარადგინეთ, რითი დაემსახურეთ წარმატებას? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა 1000 წლების გამოწვევის ფონდს, რომ მოუხდით ასე ვთქვათ სიაში კომპანიების, რომელმაც მიიღეს ეს აღიარება და ჩვენი ჭყალებში კონკურენტები იყვნენ ნამდვილად მსხვილი კომპანიები და ასევე მოხარული ვარ, რომ არაერთი ორგანიზაცია ახორციელებს პროექტს ამ მიმართულებით. ჩვენ ჯილდო ავიღეთ იმ პროექტებისთვის, რომელიც განახორციელეთ გასულ წელს, განსაკუთრებით ეს ეხებოდა დასაქმების ფორუმს, რომელიც მე-13 წელია უკვე მიმდინარეობს ჩვენს ორგანიზაციაში და 700 ადამიანი დავასაქმეთ ამ 2 წლის განმავლობაში და ძალიან მოკლედ უნდა გითხრათ, ჩვენ რეალურად მიმართეთ იმ ხალხს, ვინც არ ეძებდა სამსახურს, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მათი მცდელობა ეშოვნათ სამსახური მრავალი წლის განმავლობაში უშედეგო დასრულდა, ვინაიდან კომპანიები ითხოვდნენ გარკვეულ გამოცდილებას ან ბუნებრივია სპეციფიურ განათლებას და განსაკუთრებით 40 ან 50 წლის ხარ ეს შანსები მცირდება და იმ კომპანიების რაოდენობა მცირდება, ვინც სამსახურს გთავაზობს ამ ასაკში. ასე ვთქვათ, ეს იყო ის ხალხი, ვინც 90-იან წლებში ვერ შეძლეს სხვადასხვა სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო ალღო აიღოთ ახალი მოთხოვნებისთვის, ახალი გამოწვევებისთვის, საბჭოთა უნივერსიტეტებში მიღებული განათლება აღმოჩნდა სრულად უსარგებლო იმ დროს, თუმცა არ დაუმატებდი რაღაც ახალ უნარებს ან გამოცდილებას და ძალიან ბევრმა მათგანმა ეს რომ ვთქვათ ვერ შეძლო, განსაკუთრებით ქალებმა, რომლებმაც მთელი დრო დაუთმეს, ასე ვთქვათ, ოჯახის მოვლას, ბავშვების გაზრდას და ვერ შეძლეს, რომ ემუშავოთ. ასე რომ ჩვენი მიზანი იყო ამ ხალხის გამოფხიზლება და იმ იმედის გაჩენა, რომ ამ ასაკში შესაძლებელია ახალი პროფესიის შეძენა, ახალი კარიერის დაწყება, როგორც ერთ-ერთი ჩვენი თანამშრომელი ამბობს, 40 წლის ასაკშიო ცხოვრება კი მთავრდება, იწყებაო და ძალიან გვიხარია, რომ აი ეს განწყობა სწორედ შეიქმნა, ვინაიდან გარდა იმისა, რომ ახალი პროფესიის შეძენის შანსი, არამედ ის, რომ ასე ვთქვათ, დარწმუნება ამ ხალხის იმაში, რომ ნაცნობობის პროტექციის გარეშე შესაძლებელია გასაუბრებით ფორუმზე მოსვლით სამსახურის შოვნა. გვიხარია ის, რომ 7000-ზე მეტი კანდიდატი ადამიანი გამოეხმაურეთ ჩვენ შეთავაზებას და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ კი ნამდვილად აქცენტი გქონდა, მიმართავდით ქალებს, გვინდოდა მათი მოზიდვა, თუმცა ეს არ იყო, ასე ვთქვათ, არც განცხადებაში და არც არსად ეს პოზიტიური დისკრიმინაცია არ გამოგვიყენებია და პირიქით თანაბარ შანსს ვაძლევდით კაცებსაც და ქალებსაც, რომ გამოიყენებინათ ეს შეთავაზება, თუმცა აი მოსული კანდიდატების უმეტესობა 90% აღმოჩნდა, რომ იყო ქალი. ისინი უფრო აქტიურობდნენ და დღეს სტატისტიკას რომ შევხედოთ, ნამდვილად ქალებს უფრო ნაკლებად ეთაკილებათ სხვადასხვა სამუშაო შესრულება და უფრო აქტიურები არიან შრომის ბაზარზე, ეს უნდა ითქვას ჩვენ და სასიხარულოდ და ასევე დასაქმებულების 80% აღმოჩნდა, რომ არის ქალი და ძალიან წარმატებით, ასე ვთქვათ, უკვე მეორე წელია, მე-3 წელია აგრძელებენ თავიანთი კარიერის შექმნას და ამის ყველაზე რეალური ხელშესახები და ჩვენთვის საამაყო შედეგი არის ის, რომ აი ამ ადამიანების უმეტესობას ჩვენ მივეცით, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი ცხოვრების შანსი. ის, რომ თავი იგრძნეს დამოუკიდებლად, საკუთარი თავის რწმენა დაიბრუნეს და ასე ვთქვათ, მომავალს უყურებენ იმედიანად, აქვთ პროფესია, სხვა საქმე, გარდა ოჯახისა, ოჯახი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ადამიანისთვის, ახალი უნარები და რეალურად ახალი შესაძლებლობები. თუმცა არსებობს კიდევ სხვა, ასე ვთქვათ,
საზოგადოებრივი რაღაც სხვა საქმე, რომელსაც ეს ხალხი აწარმოებს ჩვენთან ერთად და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ამ პროექტი აღიარეს და ესეთი მნიშვნელოვანი ჯილდო მივიღეთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ის, რომ არ იყო დაკონკრეტებული მათ შორის კონკრეტულად გენდერული მიმართულება, ან ვთქვათ შეზღუდვა, რითიც შეიძლებოდა დასაქმება, როდესაც ეს პროექტი ცხადდებოდა, იმიტომ რომ მე ამ საკითხებს ცოტა განსხვავებული, პოზიტიური ვთქვათ შეზღუდვებით, პოზიტივთან დაკავშირებით მაქვს ამ შემთხვევაში გარკვეული ვთქვათ ორაზროვანი დამოკიდებულება. თქვენთვის რამდენად იყო ეს საკითხი მათ შორის მნიშვნელოვანი, როდესაც ამ კონკურსში განიხილავდით მსგავს პროექტს? მოგესალმებით პირველ რიგში. ბიზნესი გენდერული თანასწორობისთვის არის პროექტი, რომლის მიზანი გახლავთ გენდერული თანასწორობის ხელისშეწყობა კერძო სექტორში. მოგეხსენებათ 1000 წლების გამოწვევის ფონდისთვის ეგრეთ წოდებული გამჭოლი პრიორიტეტი გახლავთ გენდერული თანასწორობა. გენდერული თანასწორობა მხოლოდ ქალთა უფლებებს არ მოიცავს, მოგეხსენებათ ეს გახლავთ თანაბარი და თანასწორი შესაძლებლობების შექმნა როგორც ქალისთვის, ასევე მამაკაცისთვის, თუმცა დღეს მსოფლიოში სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ ქალთა უფლებები და ქალებისთვის რესურსებისადმი წვდომა უფრო შეზღუდულია ვიდრე მამაკაცებისთვის და სწორედ ამიტომ კეთდება აქცენტი ქალთა გაძლიერებაზე. ეს კონკურსი მიზნად ისახავს გაეროს ქალთა უფლებების გაძლიერების პრინციპების, ეგრეთ წოდებული Women's Empowerment Principles ვებსების მხარდაჭერას. ჩვენ 2015 წელს დავიწყეთ თანამშრომლობა გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან, რომელთანაც მოვაწერეთ ხელი ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს და ამ მემორანდუმის ფარგლებში დავიწყეთ სწორედ 2016 წელს ამ კონკურსის ბიზნესი გენდერული თანასწორობისთვის განხორციელება, რომელშიც დღეისათვის ჯამში 100 მეტმა ქართულმა კომპანიამ მიიღო მონაწილეობა და აღსანიშნავი გახლავთ ის, რომ საქართველოს ბიზნესი კარგად აცნობიერებს თუ რატომ არის გენდერული თანასწორობის ხელშეწყობა მნიშვნელოვანი. კონკრეტული კრიტერიუმები თუ არის გაწერილი და მინდა სხვაობა ვნახო, დავინახო თუ შესაძლებელი არის 2016-სა და გუშინდელ შედეგებს შორის რამდენად იყო თავად კომპანიების მხრიდან პროგრესი ან იმ პროექტებში რამდენად აისახა, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში იყო წარმოდგენილი. 6 კრიტერიუმია, რომლის მიხედვითაც დამოუკიდებელი კომისია, რომელიც შედგება ამ სფეროს პროფესიონალებისგან, შემდგარი კომისია აფასებს ყველა შემოსულ პროექტს და 3 გამარჯვებულს შეარჩევს. თუმცა იყო წელი, როდესაც 4 გამარჯვებული ყავდა, რადგანაც ძალიან კარგი პროექტები იყო შემოსული. წლიდან წლამდე, რა თქმა უნდა, პროექტების ხარისხი უმჯობესდება და უფრო მეტი კომპანია იწყებს ფიქრს არა იმაზე, თუ როგორ დანერგოს გენდერული თანასწორობის პრინციპები, არამედ უკვე ნერგავს, თუმცა ის ვერ აცნობიერებს, რომ ეს სწორედ ხელს უწყობს აი ეგრეთ წოდებული გენდერული gender gap-ის, ანუ გენდერული ჩავარდნის, ასე ვთქვათ, ამოვსებას, რაც ამ შემთხვევაში ჩვენი პრიორიტეტი ფონდისა გახლავთ ქალებისთვის პროფესიული განვითარების, კარგი შესაძლებლობების შექმნა სამუშაო ადგილზე, რომელსაც ძალიან კარგად ეხმიანება ეს პროექტი და აქვე აღსანიშნავია თქვენ ბრძანეთ ძალიან კარგად, რომ ქალების უმეტესობა ძირითადად არაანაზღაურებად შრომას, როგორც ამას უკვე ვეძახით, ბოლო პერიოდში ეწევა, ანუ ეს არის ოჯახზე, ასე ვთქვათ, გაწეული შრომა და თუ სტატისტიკას ვნახავთ, საინტერესო სტატისტიკა გვაქვს, თუ ქალი საშუალოდ დღეში 9 საათს მუშაობს, მამაკაცი საშუალოდ 8 საათს, სახლში ქალი საშუალოდ 5 საათს მუშაობს, მამაკაცი კი 1 საათს მუშაობს. ანუ ძალიან საინტერესო ჭრილში დგება უკვე ოჯახში გაწეული შრომაც, რომელსაც უკვე საერთაშორისო ორგანიზაციები აღრიცხავენ როგორც შრომას, რადგანაც ეს ნამდვილად თავდაუზოგავი შრომაა და დასაფასებელია, რომ ქალებს შეუძლიათ როგორც სამსახურში, ასევე ოჯახში ამდენი დრო გაწიონ. თუმცა ეს პრობლემაა, რადგანაც მამაკაცების ჩართულობა ოჯახში აუცილებლად უნდა მოიმატოს და გაძლიერდეს, რომ აი სწორედ ეს უთანასწორობა
აღმოიფხვრას. სწორედ ეს მიზეზი არის ერთ-ერთი, რის გამოც გაერომ შექმნა სპეციალური პლატფორმა, რომელშიც 1800-ზე მეტი ლიდერი კომპანიაა გაერთიანებული მსოფლიოში და ჩვენ ამ კონკურსით ასევე ვაცნობებთ კონკურსში მონაწილე კომპანიებს, რომ მათ შეუძლიათ გაწევრიანდნენ და გახდნენ გაეროს ქალთა უფლებების გაძლიერების პრინციპების მოძრაობის წევრი. თინა, გეგმავთ? რა თქმა უნდა, გეგმავთ, ჩვენ უკვე ვართ ამ გაეროს ქალთა ფონდის სამუშაო ჯგუფის წევრები და აუცილებლად ამ სტანდარტებს კიდევ უფრო მაღლა ავწევთ. ეს იქნება ერთ-ერთი ბიძგი, ასე ვთქვათ, ეს ჯილდო. თქვენ ის გამონაკლისი ხართ, როდესაც მაღალ თანამდებობაზე ქალბატონები არიან წარმოდგენილები. ჩვენ კომპანიაში რომელიც თანამდებობაზე დაახლოებით 30% არის ქალი, თუმცა ეს არ არის ეს სიტუაცია, ასე ვთქვათ, ყველა კომპანიაში ესე არ არის და შეიძლება ქალი იყოს დასაქმებული ძალიან ბევრი, თუმცა ისეთ თანამდებობებზე, რომელიც არ მოიცავს ხელმძღვანელ თანამდებობებს და ეს არის სწორედ ყველაზე დიდი გამოწვევა ჩემი აზრით დღეს საქართველოში. თუმცა აი ჩვენ პროექტს რაც შეეხება, უცებად ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ამ ჯილდოს ერთ-ერთი ფუნქცია, რა თქმა უნდა, არის ისიც, რომ სხვა კომპანიებსაც გაუჩნდეს, ასე ვთქვათ, სურვილი და мотиваცია, რომ მსგავს პროექტებში მიიღოს მონაწილეობა და მათ გასაგონად მინდა ვთქვა, რომ აი ამ პროექტით ჩვენ არა მხოლოდ ეს ხო ჩანს მივეცით ამ ადამიანებს, რომ ინტეგრაცია მოეხდინათ ჩვენ კორპორაციულ კულტურაში, არამედ თავად აი ამ სრულად განსხვავებული ბექგრაუნდის გამოცდილების ასაკის ადამიანებმა თავად შემოიტანეს ჩვენ კულტურაში სრულად ახალი კულტურა, ახალი ღირებულებები, ისეთი მიდგომები, რომელსაც ჩვენ ვერ ვამჩნევდით მანამდე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის კომპანიის მომავლისთვის და სწორედ ეს არის ალბათ ის ყველაზე დიდი შედეგი ბიზნესისთვის, რაც სწორედ ესეთ პროექტებს მოაქვს, ეს არის მრავალფეროვნება, diversity, როგორც არ უნდა სხვანაირად ქართულად არ ვიცი, სხვადასხვა გამოცდილების და სხვადასხვა თვალთახედვის ადამიანების ერთობლიობა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კერძო ორგანიზაციისთვის, ასე რომ ამ ხრივაც იყო მნიშვნელოვანი ეს პროექტი. კონკურსი მუდმივად ჩატარდება, მაგრამ გეგმები ამასთან დაკავშირებით. ჩვენ გეგმავთ დიახ, რომ კონკურსი ყოველწლიური იყოს. რა თქმა უნდა, ეს კონკურსი სრულდება მარტში, რადგანაც მარტი გახლავთ ქალთა ისტორიის თვე და შესაბამისად მომავალ წელსაც დავგეგმავთ. ჩვენ ასევე გვაქვს გეგმა, რომ გავერთიანდეთ რამოდენიმე ბიზნეს ასოციაციასთან, განსაკუთრებით ქალთა ბიზნეს ასოციაციებთან, რომლებიც ამ ბოლო დროს ძალიან წინ წამოიწია ეს საკითხი და პრიორიტეტული გახდა და გვაქვს დიდი სურვილი, რომ უკვე კერძო სექტორთან ერთად, არა მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად, არამედ კერძო სექტორთან ერთადაც შევძლოთ მომავალ წლებში აღნიშნული კონკურსის შემოთავაზება და ყველა კომპანიას მოუწოდებ, რომ მომავალში მიიღოს მონაწილეობა ამ კონკურსში, რადგანაც როგორც ქალბატონმა თინამ აღნიშნა, ეს კონკურსი რეალურად გაჩვენებს თუ რატომ არის გენდერული თანასწორობა მნიშვნელოვანი და რა სარგებელი მოაქვს გენდერულ თანასწორობას, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ სოფლიო მოსახლეობის 50% ქალებიც იყვნენ თანასწორად და თანაბრად ჩართული საქმიან, ასე ვთქვათ, ურთიერთობებში და ბიზნესში. ამისთვის ქალებმაც უნდა იაქტირონ უფრო მეტი თავად. BMG-ის მაგალითზე რო ვთქვათ, მე ვიცოდი რომ ამას ეთქოდე, ვიცოდი 95-15-ზე არის და უნდა ამოვაყირაო. მაგალითად სხვა დროს ვთქვი, ქალების ნარატივში კვანცალავიძესთან ერთად დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თინა სტამბოლიშვილს, GPI Holding-ის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელს, მაგდა მაღრაძე ჩვენთან ერთად გახლდათ, იგი 1000 ლეული ფონდის საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი გახლავთ, სულ ხანმოკლე რეკლამა და შემდგომ იქნება ერთგვარად პოეზიის 15 წუთიც შეიძლება ესე ითქვას, საქმიანი დილაში ცოტა განსხვავებული რუბრიკა არის და დაგველოდეთ დატყვევით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. დავდივარ როგორც დადიოდა ჩემამდე ბევრი, ჩემ თავზეც ბრუნავს ხან დოლაბი, ხან კიდევ კევრი. ხედავ რეგვენი ლაპარაკობს ამაყად მძიმედ. და მე შენ გეტყვი უბატონო, ხმას გასცემს ვინმე. საქმიანი დილა პროფილს არ იცვლის. არც მე შემიცვლია პროფესია. მუხრან მაჭავარიანის ლექსის ამ ამონარიდით მე ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთ ფინჯან ყავას გამოვისყიდი, ანგნებავთ ნებართვას მივიღებ, რომ შემიძლია ის დავლიო და შევსვა, რომელთაც დღეს ჩვენი სტუმრები გვიმასპინძლდებიან. ეს ის შემთხვევა, როდესაც თავად სტუმრები არიან მასპინძლები. რატომ ხდება ასე? ამას თავად აგვიხსნიან მასპინძლობა, მასპინძლების საქმე, ანუ ჩვენი, თუმცა ამჯერად თემურ ყვითელაშვილი და თამაზ მეგრელიშვილი პოეზიის დღეს საგადახდო საშუალებად ლექსი იღებენ და ყავითაც თავად გვიმასპინძლდებიან. ამით საქმიანი დილიდან უერთდებით იმ 70 ქვეყანას, სადაც მსგავსი სავალუტო კურსი მოქმედებს 21 მარტისთვის. მოკლედ, თემურ ყვითელაშვილის გიტარისტ და თამაზ მეგრელიშვილის იულიუს მაილის წარმომადგენლობის დირექტორი საქართველოში მასპინძლობს საქმიანი დილაში და მთელი ამ პროექტის შესახებ ისინი თავად მოგვიყვებიან, როგორ დაიმსახურა გიორგი ლექსი. დილამშვიდობის. თამაზ ერთის თქმა შემიძლია, რომ დღევანდელი სავალუტო კურსის მიმოხილვისას ეს გამომრჩა, რომ ბოლოს მე-5 კოტირებაზე ალბათ იულის მაილი უნდა აქედან გავუდი. ყოველ წელს ამას გავითვალისწინებ, მაგაზე გული არ დაგწყდეთ. ძალიან კარგი. მადლობა მობრძანებისთვის. რა დღეა დღეს? დღეს ძალიან ბევრი იუბილე აღინიშნება. მთელი მსოფლიოს იუბილეს. მოგესალმებით ყველას. მიხარია რომ ესეთი განწყობაა. 21 მარტი არის მსოფლიო პოეზიის დღე. იულიუს მაილის კომპანია ამ ღონისძიებას, ამ დღესთან დაკავშირებით ატარებს ღონისძიებას აქციას, რომელსაც ქვია გადაიხადე ლექსით. ეს ღონისძიება უკვე დღეს ტარდება 70 ქვეყანაში, სადაც არის იულიუს მაილის ავის კომპანია. და 5 წლის უკან, როდესაც ამ იდეაზე ჩამოყალიბდა გლობალური ოფისი, იდეა მდგომარეობდა შემდგომში, რომ როდესაც ადამიანები როგორც ვიცით ყოველდღიურად დატვირთული ცხოვრებიდან გამომდინარე, არ ეძლევათ შანსი იმისა, რომ თქვა დაისვენონ, განიმხტონ თავიანთი ნებებს დაუთმონ ადგილი და ყოველდღე ფიქრობენ იმაზე, როგორ გამოიმუშავონ სწორნებებს დაუთმონ ადგილი. და გამოიმუშავონ თანხა. იულიუს მაილის ორგანიზაციამ გადაწყვეტა, რომ ერთი დღე გავაქროთ ფული. და იულიუს მაილის ყავის და ჩაის საფასური იყოს ადამიანის მიერ დაწერილი რითმა ან ლექსი. თქვენი ლექსი, რომელიც თქვენ შეასრულეთ, წაიკითხეთ, თქვენ უკვე მიიღეთ მაგის საფასურად იულიუს მაილის ყავა. დღეს ჩვენ აღნიშნავთ უკვე მე-3 წელია, უერთდებით. იულიუს მაილი აღნიშნავს დღეს არის 5 წელი, რაც იულიუს მაილი გლობალურად აღნიშნავს და ჩვენ შევუერთდით 2 წლით გვიან და წელს ჩვენ აღნიშნავთ მე-3. საქართველოში ტრადიციები აქვს ამას ჩამოყალიბებული, გარდა იმ თავარი წესისა, რომ საგადახდო საშუალება არის ლექსი, რომელსაც ცნობილი ადამიანები, ხელოვანები უერთდებიან. წელს ბატონი თემურია წარმოდგენილი ამ სტატუსით. როგორ დაითანხმეთ შემსრულებელი გიტარაზე ლექსი? ყოველ წელს გლობალურ აქციას თანხმდებს, რომ ვირჩევთ ადამიანს, გამორჩეულ ადამიანს წლის ამბასადორად. მსოფლიოში წლის ამბასადორი გახდათ მუსიკოსი, გიტარისტი, რომელიც ხელოვანი დაკავშირებულია ლექსის ლირიკულად დაკავშირებულია ხელოვნებასთან და იგიდან გამომდინარე, რომ ის გიტარასთან არის ასოცირებული, ჩვენს გადავწყვეტეთ, რომ ვიფიქრეთ, ბევრი არ გვიფიქრია და პირდაპირ რაც მოგვივიდა თავში ეს იყო ბატონი თემური. იმიტომ რომ იგი არის პროფესიონალი ვირტუოზი გიტარისტი და ჩვენს ძალიან მოწიწებით მივმართეთ პასუხმას არ დააგვიანა თვითონე გამოგვეხმაურა და დაგვიდგა გვერდში ამ აქციაში და დღეს იგი ჩვენ გვერდზეა. და ის არის საქმიანი სტუდიაში, მე მივესალმები თემურ ყვითელაშვილს, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და მადლობა რომ მიიღებთ იულიუს მაილის აი ამ გლობალურ დღესასწაულში მონაწილეობას. მადლობა თქვენ მოწვევისთვის მოგესალმებით. ნამდვილად ძალიან სასიამოვნოა აქ ყოფნა და საუბარი ამ თემაზე, ნამდვილად ღირსშესანიშნავი დღეა და გითხრათ რომ ისეთ ჩემი სოლო კარიერის მანძილზე ხო ჩემ და საამაყოდ უამრავი ბრენდის სახე გახდით. აქ ხედულობაში მაქვს
გიტარებს უკეთებდი, გიტარის სახე ვიყავი ცნობილი კომპანიების, სიმების, გიტარის გამაძლიერებლების, გიტარის კაბელის, რაღაც დაკავშირებული იყო ხელოვნებასთან. მაგრამ იყო შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთი კურიოზული შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთი ჩემი სოლო ალბომის ფოტოსესიის დროს ერთ-ერთმა ძალიან ცნობილ სიგარების კომპანიამ შემოთავაზა, რომ ფოტოსესიაზე, სიგარით გადაიღოთ ფოტო. და ასე გამოვიდა რამდენიმე ისეთი ცნობილი ფოტო, სადაც მე სიგარით არ ვეწევი საერთოდ. ეს ერთი კურიოზი. მეორე კურიოზი იყო ის, რომ ერთ-ერთი საქართველოს ყველაზე წარმატებული კომპანია ღვინის, არ ვიცი თქვა თუ შეიძლება თქვა. აქ შვეიცარია. ხო, შატო ზეგანი არის ბრწყინვალე კომპანია, ერთ-ერთი წამყვანი, ძალიან მაღალი დონის ღვინოს ამზადებს და მათაც შემოთავაზეს და ასე ვთქვათ, ჭიქით ხელში აღმოჩნდი, პირველად მე დავაგემოვნე და ძალიან საპატიო იყო, მაგრამ საერთოდ არ ვსვამს, არ მოგიდგენიათ, მე და უცად ღვინით, ეს ის ნახა ყველას გაუკვირდა, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ახლა რაც შეეხება იულიუს მაილის, რა თქმა უნდა, კარგი ჩაის და კარგი ყავის ფასი ნამდვილად ვიცი და ეს ნამდვილად ის ბრენდია, რომელიც გამოირჩევა მსოფლიო ბაზარზე, სანამ დამიკავშირებდნენ, უკვე ვიყავი საქმის კურსში თუ რომელ ბრენდზეა ლაპარაკი საერთოდ და მართლა უამრავ ქვეყანაში ნამდვილად ძალიან პოპულარულია, ძალიან მას თავისი ადგილი აქვს, თავისი გამორჩეული სახე და ეს ნამდვილად ძალიან დიდი პატივია, როდესაც მე მაგათაც ამბიციას ამბასადორად 21 მარტის აქციასთან დაკავშირებით თუ ვიყავით ინფორმირებული თუ თქვენთვის სიახლე იყო მსგავსი ვთქვათ პროექტი თან ძველი მსოფლიოს მასშტაბით. არა, აი ამასთან დაკავშირებით ეს როდესაც ბატონმა თამაზმა გამოსცა სხვა შეიძლება სარგებლო შემთხვევით და მადლობა მინდა უთხრა მას ასეთი მიდგომისთვის. საერთოდ უნდა გითხრათ რომ აი როდესაც გავიცანი ბატონი თამაზი როგორც პიროვნებას და როგორც ბიზნესმენის ძალიან ესეთი სწორი ადამიანური და პროფესიონალური მიდგომა აქვს საქმისადმი, რომელსაც ძალიან ვაფასებ სხვათა შორის. და უნდა გითხრათ, როდესაც ისიც გავიგე, რომ სწორედ საშუალება ეძება ყველა სურვილს, რომელიც მოვა და თავისი ასე ვთქვათ შემოქმედებით მიიღებს ამ საჩუქრს, მაგრამ ამას რა თქმა უნდა სიმბოლური დატვირთვა აქვს, მაგრამ წინაპრზე მაინც ის არის, როდესაც წამორჩინება ხდება იმ ადამიანებისა, რომელსაც შეუძლიათ ასე ვთქვათ თავისი წვლილი შეიტანონ, აი თუნდაც ამ კომპანიის წარმოჩინებაში, თუნდაც როგორც ხელოვნების და ასე შემდეგ. ამიტომ მივესალმები ამ ფაქტს და მე დღეს კარგი ღონისძიება ელოდება ყველას მომსვლელს ზაზანოვაში, სადაც მე რა თქმა უნდა მუსიკით იქ საღამოს ზაზანოვაში აუცილებლად ეხა. რა ხდება უფრო დეტალურად ოდნავ? გეტყვით ყოველი წელი ჩვენ მართავთ ეს ამ ღონისძიებას, ანუ საქართველოს მასშტაბით წელს იქნება 12 ლოკაცია, 21 მარტს იქნება ძირითადად თბილისში. Გამოგიტვლით ლოკაციებს, ეს არის ტიფანი ბარი ტერასა, ლიმონდი, ტიფლის ბრანჩი, იულიუს მაილის კაფე, შოურუმი, კაფე მანდარინი. ჩვენ ვირჩევთ ძირითადად ტიპიურ კაფეებს, სადაც ადამიანები მიბრძანდებიან მხოლოდ ყავისთვის. და რა ხდება მე იქ აი აღავწეროთ. იქ მისული ნებისმიერი სტუმარი, როდესაც შეუკვეთავს ჩაის ან ყავას, კი ბატონო, მის საფასური შეუძლია გადაიხადოს თავისი ლექსი. დაწერენ ესეთ ფურცლებზე. ხო, ლექს და მიაწოდებენ და იგი იქნება ყავის ან ჩაის საფასური. აქ შეგიძლიათ განათავსოთ თქვენი ლექსი. ლექსი აუცილებლად საავტორო უნდა იყოს. შეიძლება იყოს საავტორო, უფრო კარგია, თუ არ იქნება საავტორო, ჩვენ მაინც მივიღებთ. მე რომ უკეთ გავერკვე, ერთი ლექსის ანსოთ ერთი ყავა გაიცემა, რამდენი ერთი ადამიანისგან მხოლოდ ერთი ლექსის მიღება და ერთი ყავის გაცემა შესაძლებელი? ციტრარი ჩვენ არ ყავს ჟიური, უფრო სიმხიაროზე და ფანზეა დამოკიდებული, ეს უკვე ჩვენ ვთქვათ, მოქნილები ვართ ამ იმაში და არ გვიდა რომ არავის არ ვაწყენიოთ. აუცილებლად მიიღებს იმდენს, რამდენ სტროფსაც და რამდენ ლექსსაც დაწეს. წელს 23-ში არის ბათუმში და ქუთაისში და მინდა ასევე ხაზი გაუსვა, რომ წელს ჩვენ შემოგვიერთდა ბიბლუსის მაღაზიათა ქსელი, რადგანაც ბიბლუსის იცით წიგნებთან, ხელოვნებასთან არის დაკავშირებული. მადლობა მინდა გადავუხადო ბიბლუსის ხელმძღვანელობას 4 მაღაზიაში იქნება იგივე, ანუ ბიბლუსის წიგნების მაღაზიაში მისული ჩვეულებრივი წიგნის მოყვარული ნებისმიერი ნივთის შეძენის შემთხვევაში შესთავაზებენ მას, მიუთითებენ იულიუს მაილის კუთხისკენ, რომელიც მოწყობილია 4 მაღაზიაში, ეს არის თბილისში 2 გაგარინის მოედაზე მდებარე და ასევე ვაკეში და ასევე ერთი იქნება თელავში და ერთი იქნება ბათუმში. მისული ადამიანი შეუძლია წაიკითხოს ლექსი, დაწეროს და მისცეს და მიიღებს სანაცვლოდ იულიუს მაილის ყავას. ძლიერი გარიგება. მე ხო. საღამოს იგეგმება, ანუ ეს არის დახურული საღამო, იგეგმება after party, ანუ გალა ბანკეტი, სადაც მოხდება მოწვეულები არიან ახალგაზრდა პოეტები,
მუსიკოსები იქ იქნება, რა თქმა უნდა, ბატონი თემური იქნება თავარი მოქმედი პირი იქ, იმიტომ რომ იგი გაიცნობს ხალხს, გაიცნობა ისედაც ვიცნობთ, იგი შეასრულებს რამოდენიმე კომპოზიციას ჩვენთვის და ამ სტუმრებთან ერთად, ანუ საღამოს გვაქვს დახურული ამბასადორი ალი. დიახ. ეს არის ცირეთ, გეტყვით რომ ყოველზე ვაკეთებდით ჩვენ ძირითადად თბილისში ორივე წელი, მაგრამ გეოგრაფია გავზარდეთ და გვინდა რომ ბათუმშიც და ქუთაისშიც ადამიანებმა იგრძნონეს ამ ღონისძიების შესახებ იცოდნენ და ეს მანამდე თბილისში იყო ხო ძირითადად იყო თბილისში და ცოტა ლოკაციებზე იყო ახლა უკვე 12 ლოკაცია გვაქვს ბიბლუსის მაღაზიების ჩათვლით და რა თქმა უნდა ვზრდით ჩვენ ამ ლოკაციებს. ეს თქვენ მიერ გადადგმული ნაბიჯია ზრდის კამები და პროგრესივი კითხო თავად მომხმარებლების მხრიდან, ყავის მოყვარულების და მათ შორის რითმის მოყვარულების მხრიდანაც. რამდენად შეიცვალა დამოკიდებულება წინავე წლის პრაქტიკას თუ გადავხედავთ, ან რამდენად არიან ინფორმირებულები ზოგადად ამ პროგრამის შესახებ? ჩვენ რეგულარულად ვაკეთებთ სოციალურ ქსელში ან თქვათ ნებისმიერი ღონისძიების დროს, აქციის დროს, ტელევიზიით. რა თქმა უნდა, ტელევიზიით ვაკეთებთ ამის შესახებ ინფორმირებას. თუმცა ჩვენი მარკეტინგი კონკრეტულ ამ იმაზე იწყებს მუშაობას ამ აქციის შესახებ, თქვათ 10-15 დღით ადრე და ისინი, როგორც სოციალურ ქსელში, ასევე ჩვენ კაფეში მოსული ადამიანები ამის შესახებ ეცნობიან. ზოგადად აქციის შესახებ უკვე დაახლოებით 2 კვირით ადრე არის შეტყობინება გაგზავნილი სხვადასხვა საშუალებებით. კონკრეტულად დღეს ადამიანები ელოდებიან საქართველოში, რომ მიირთვან იულიუს მაილის უგემრიელესი ყავა თავისი ლექსის საფასურად. ბატონ თემურ, რა ესეთი დღეები, აღნიშვნები, ამას არ გეკითხებით იმის გამო, რომ დღეს ამ კონკრეტულ თარიღიდან გამომდინარე თქვენ ამბასადორი ბრძანდებით ამ თემისა რამდენად უკეთეს ღვთის თითოეულ ჩვენთანაც საზოგადოებას, თუნდაც წამე რა ტიპის კომუნიკაცია და ინტერაქცია ეს, რომელიც მე პირადად მაკლია, რომ დავინახო, შევიგრძნო ის პოზიტივი საზოგადოებაში, რომელსაც ალბათ ხშირად და მეტი სჭირდება ამგვარი მაგალითები. თქვენ რას ფიქრობთ? ნამდვილად სწორი შენიშვნაა სულ და მე ვთვლი რომ ეს წამოწყება თუ ეს ტრადიცია რომელიც გააჩნია ამ ბრენდს და ამ კომპანიას არის ძალიან სწორი და სხვათა შორის ძალიან სტიმულის მომცემი ადამიანებისთვის რომლებსაც არ აქვს გადაწყვეტილი თუ აი რაღაც ჩაკეტილებით არიან აქ ყოველ შემთხვევაში შეიძლება საშუალება რომ შეიძლება ეს ყავა სიმბოლურად არის რა თქმა უნდა მაგრამ წინაპარზე მაინც სხვა რაღაცაა ეს რომ ყოველ ადამიანში დევს ის პოტენციალი რომელსაც შეუძლია რომ განავითაროს თავისი ნიჭი რაც მასში არის და ამიტომ ეს არის უბრალოდ მიზეზი საბაბი იმისა თუ შეიძლება ადამიანმა მიეცეს აი ეს წახალისდეს მე მინდა ისიც გითხრათ რომ გამოვიდა ჩემი ახალი სოლო ალბომი რომლის პრეზენტაციაც ერთ კვირაში მექნება და დღეს წარმოადგენ რამდენიმე კომპოზიციას, შორის საღამოს იქნება რამდენიმე. ან ზადანოვში დახურულ საღამოზე ერთ კომპოზიციას დაუკრავ ამ ახალი ალბომით და სხვა შორის და ამბასადორობას დამებედა ის მინდა გითხრათ რომ სწორედ ახალი ალბომის პრეზენტაციაც ამბასადორში გაიმართება ეს ძალიან კარგად დაემთხვა სხვათა შორის. საერთოდ შემთხვევით დიდი მადლობა ბატონო. მიუხედავად იმისა რომ პაუზა გქონდა ბატონ თამაზ მეგრელიშვილთან ურთიერთობაში მინდა ვისარგებლო მისი სტუდიაში ყოფნით და 2017 წლის შედეგებზე მოკლედ მითხრას კომპანიის და მისი ბიზნესებისა, ვიცი რომ ძალიან აქტიური წელიწადი იყო ბატონ თამაზ თქვენთვის და ასევე მაინტერესებს გამოწვევები და სამოქმედო გეგმა, რომელიც კომპანიამ და სხვადასხვა ბიზნეს საქმიანობამ თქვენ დაუსახეთ თქვენ თავს 2018 წელს. კი, ჩვენ არ ვჭერდებით 2017 წელი მართლა განსაკუთრებით ბოლო 3 თვე იყო ძალიან დატვირთული ჩვენთვის. ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ ქვეყანა ზოგადად ამ მიმართულებით ვითარდება, რასაც კერძოდ ტურიზმი ქვია და ჩვენ ვართ ტურიზმის სეგმენტში. ჩვენ გადა იულიუს მაილის ყავის ბრენდისა და კომპანიისა გვაქვს კიდევ გარკვეული მიმართულებები, რომელიც უშუალოდ ტურიზმის განვითარებას და ტურიზმის ინფრასტრუქტურის მოწყობასთან არის დაკავშირებული და ყველა მიმართულებით იყო პროგრესი. მინდა გითხრათ, 2017 წელი, როგორც წელი, ფინანსური წელი, როგორც სამუშაო წელი ძალიან პოზიტიურად დაისახა, თუნდაც მაშინვე დავსახეთ 2018 წლის გეგმები და მინდა გითხრათ, რომ გარდა ესეთი აქციებისა ჩვენ ვაგრძელებთ ჩვეულებრივ ბიზნეს სამუშაო გეგმას და გვაქვს დაგეგმილი მრავალი სიახლე, დაწყებული ახალი
ასე ვთქვათ, ბლენდების შემოტანით ბაზარზე, რომელიც უკვე ორგანული ბლენდები ქვია, ეს არის ყავის ბლენდი, რომელიც ანუ ქართულად ვთქვათ, ნარევი, ნაზავი, ეს არის ორგანული, რომელიც არის ძალიან მოკლევადიანი, მოკლე შენახვის ვადით და არის მხოლოდ და მხოლოდ მოსავალი, ამ კონკრეტული მარცვლის მოსავალი არის შეზღუდული, იმიტომ რომ ბევრი არის წარმოება. და ჩვენ საქართველოს ვდგებით რიგში, რომ შევუკვეთოთ და გარკვეული, ასე ვთქვათ, კვოტა გამოგვიყონ და ეს გვინდა საქართველოში შემოვიყვანოთ ეს პროდუქცია. ეს არის ნაკლებად ზეგავლენა მოხდენილი მარცვალი, რომელიც არ არის ანუ მოხალული, ან საშუალო, ან მუქ მოხალვით. სპეციფიკაა სპეციალური ეს მოხალვის არის ნაკლებად ზეგავლენა მოხდენილი მარცვალი, სადაც შენარჩუნებულია მარცვლის სისთვისებები. გარდა ამისა, ჩვენ გავაკეთეთ უკვე და ვანვითარებთ იულიუს მაინის ბარისტა სკოლას. ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენთან საქართველოში გვინდა განმავითაროთ მომსახურების ხარისხი. და რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც ყავის კომპანია ვიწყებთ ყავის ხარისხით და ძალიან დიდ აქცენტს ვაკეთებთ მომზადებული ყავის ხარისხს. ამისთვის არის სპეციალური გუნდი, რომელიც ზრუნავს ჩვენი კლიენტების პერსონალის გადამზადებაზე და ასევე ჩვენ ვაწარმოებთ ჩვენი ობიექტების, ჩვენი არსებული კლიენტების ობიექტების ხარისხის შემოწმებას. წარმატებები იულიუს მაინის საქართველოში პირველ რიგში. მადლობა დღევანდელი დღისთვის. მადლობა ბატონ თემურ ყვითელაშვილს მომბრძანებისთვის და მისი სახელითაც მადლობა საზოგადოებისგან. თემურ ყვითელაშვილი, გიტარისტი და თამაზ მეგრელიშვილი იულიუს მაინის წარმომადგენლობის დირექტორი საქართველოში ხსტუმრობდნენ საქმიანი დილას და მადლობა მათ მომბრძანებისთვის. გავაცილებთ ახლა სტუმრებს და სულ მალე რეკლამის შემდეგ იბრუნდებით შემდეგი სტუმრებით და თემებით. ჰაერის დაბინძურების გამო სიკვდილიანობის დონით საქართველოს მსოფლიოში მესამე ადგილს იკავებს. ინფორმაციას სახელმწიფო აუდიტის სამსახური ავრცელებს და 2016 წელს შტატებში ვაშინგტონის უნივერსიტეტის მიერ ჩატარებულ საერთაშორისო კვლევას ეყრდნობა. ჰაერი რომ დაბინძურებული ამას არათუ კვლევით ჩვენივე ფილტვებითაც კარგად გრძნობთ. პრობლემა ძალიან დიდია და გარემოს ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელობისაგან ამ სტუდიაშიც ბევრჯერ მოგვისმენია, რომ დედაქალაქის ზოგიერთ ქუჩაზე განსაკუთრებით კრიტიკული მდგომარეობა გვაქვს. ნინი ლონგურაშვილი განახლებულ მონაცემებს გაეცნო და ახლა ჩვენს გაგვეცნობს, მოდით მისი მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. ეს ნამდვილია, არც ზღაპარია და არც არავის მოუგონია. ლამპიონები ქალაქს დღესაც ანათებენ, მაგრამ ძველი თბილისის უბნებში იცვლება არქიტექტურა, ქუჩები, ინფრასტრუქტურა, იცვლება დატვირთულობა და შეუქცევლად იზრდება მოსახლეობის რაოდენობა. მცირდება სივრცე და ჰაერი. ირკვევა, რომ თურმე მასიც ჰქონია საზღვრები. უჰაერობას ვგრძნობთ და ვხედავთ კიდეც. გინდ დაიჯერე, გინდ არა. ფაქტი ერთია, უჟანგბადობა განსაკუთრებით თვალშისაცემი ცენტრალური უბნების ახალი დასახლებებია. ბეტონის ჯუნგლებში ჩაკარგულ ხედებს ველევით მარტივად. დიდად არც შემორჩენილი მწვანე ზოლების დაკარგვის საფრთხეზე ვწუხართ და არც უკვე განადგურების პროცესში გამოვთქვამთ პროტესტს. დიდი ხნის განმავლობაში საცხოვრებლის შეცვლას ერთადერთ კრიტერიუმს, რომ ბინა ცენტრალურ უბანში ყოფილიყო. ქაუტრად განაშენიანებულმა და მჭიდრო დასახლებებმა კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვანი მოთხოვნა დაამატა. სახლი უნდა იყოს ხარისხიანად დაშენებული, კომფორტული და რა თქმა უნდა მშვიდი და მწვანე გარემოში. სად არის ეს ადგილი? ამას შეიარაღებული თვალით ან ცხვირით რთულად გაარკვევთ. კვალიფიციური ორგანო ამ კითხვაზე პასუხისთვის მხოლოდ გარემოს ეროვნული სააგენტოა. ჩვენ კონკრეტული ინფორმაცია მივიღეთ. ერთი კონკრეტული ქუჩა და 4 შემთხვევით შერჩეული ადგილი საგანგებოდ შემოწმდა. შედეგმა აჩვენა, რომ აღმაშენებლის გამზირზე ჰაერი ყველაზე მეტად არის დაბინძურებული. აქ ნახშირბადის ოქსიდი 0,42 მეასედია, აზოტის დიოქსიდი 0,041 მეათასედი, მტვერი 0,235, ხმოვური კი 71,2 მეათედი დეციბელი.
აღმაშენებელს არც ყაზბეგის გამზირი ჩამოუვარდება, სადაც ნახშირბადის ოქსიდი 0.42%-ია, აზოტის დიოქსიდი 0.021%, მტვერი 0.209, ხმაური კი 67.6 დეციბელი. შესაშურად სუფთა ჰაერი არც ჭავჭავაძის გამზირზე იკვეთება. ვაკეში ნახშირბადის ოქსიდი 0.61%-ია, აზოტის დიოქსიდი 0.38%, მტვერი 0.242, ხმაური კი 74.5 დეციბელი. მარჯვენა სანაპიროზე ნახშირბადის ოქსიდი 0.62%-ია, აზოტის დიოქსიდი 0.025%, მტვერი 0.198, ხმაური კი 67.9 დეციბელი. ასათიანის ქუჩაზე სუნთქვა შესაძლებელია. ნახშირბადის ოქსიდი აქ 0.26%-ია, აზოტის დიოქსიდი 0.22%, მტვერი 0.123, ხმაური კი 54.1 დეციბელი. აქ აირწინაღი აღარ გვჭირდება, რადგან დასკვნა ადასტურებს, რომ ასათიანის ქუჩა თბილისში ერთ-ერთი ყველაზე სუფთა წერტილია. ინდიკატორული გაზომვები მუდმივად გვაჩვენებდა, მაგალითად, რომ მელიქიშვილი ნიკოლაძის გადაკვეთა იყო ერთ-ერთი დაბინძურებული წერტილი და მუდმივად ინარჩუნებდა პირველობას კვლევებისას. წერეთელი აღმაშენებელი, რატო შეიძლება იყოს დაბინძურებული, იმიტომ რომ ეს არის დეპრესიული ადგილები, დაბლამდებარე და შესაბამისად ჰაერის ცირკულირება აქ არის შედარებით ნაკლები, შესაბამისად ეს დაბინძურების მაღალ დონეს ხელს უწყობს. ყაზბეგიც ფიქსირდებოდა, ჭავჭავაძის ქუჩა, რომ მივიდეთ არსობრივ და ძირითად პრობლემამდე, მაინც მივდივართ ავტოტრანსპორტამდე და ტექნიკურად გავუმართავ ავტოტრანსპორტამდე, რაც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. მონაცემები მუდმივად განახლებადია და რამდენიმე ქუჩის შესახებ მოძიებული თუნდაც ოფიციალური ინფორმაცია მთელი თბილისის ეკოლოგიაზე წარმოდგენას ვერ შექმნის. იმაში დასარწმუნებლად, რომ დედაქალაქს და ჩვენ ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად მეტი სიმწვანე გვჭირდება, რიცხვების გარეშე ყველაზე უკეთ ამას ჩვენივე ცხვირი და ჯანდაცვის სტატისტიკა გრძნობენ. ფილტვებითაც ფილტვებით ნამდვილად გძლევთ. და სიუჟეტმა მე მგონი თავისი გრაფიკული უზრუნველყოფით სრულად გაჩვენათ ლოკალური მეფინგი, გულისხმობ დედაქალაქს, რა მდგომარეობა აქ შექმნილი. სოჭოში ჩვენ ძალიან ბევრჯერ გქონდა ამ თემაზე საუბარი და შემიძლია ვთქვა, რომ BMG საქმიანი გადაცემები ყოველთვის იყო და დარჩება ავანგარდში თემის განხილვისა. სოჭორის ამ დღეებში სოციალურ ქსელში ვრცელდება 2016 წლის ვიდეორგოლი, რომელიც მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა მოამზადა, კლაუს შვაბის მიერ დაარსებული ორგანიზაცია, ჯერ კიდევ წლინახევრის წინ იუწყებოდა იმ 10 ყველაზე დაბინძურებული ქალაქის შესახებ მსოფლიოში, სადაც თბილის საპატიო მესამე ადგილი უკავია. ამ გეოგრაფიამ, რომელიც ნინი ლონგურაშვილმა მიმოიხილა, ჩვენ მორიგი ინსპირაცია მოგვცა, გამომდინარე იგივე თუნდაც კითხვას და დასახელება ასათიანის ქუჩისა, მოკლედ ამ თემაზე რაღაც დაგიმავოთ ეთერის მიღმა ძალიან ბევრ საუბრობთ ჩვენს მეგობრებთან და ერთ-ერთი მათგანი დღეს სასაუბროთ დილიდან საქმიანად მოვიდა ჩვენთან ერთად არის თეიკო ლომინაძე, იგი თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორია. ვისაუბრებთ თბილისზე, ვისაუბრებთ კვლევებზე, ვისაუბრებთ ბევრ ისეთ თემებზე, რომელიც არ არის მხოლოდ თბილისის გარდენსთან დაკავშირებული, მიუხედავად იმისა, რომ მისი 99% ეფერენსი ეთერში მის კომპანიას უკავშირდება. დღეს ცოტა განსხვავებულ ამპლუაშია და ამიტომ მას კიდევ ერთხელ მივესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დილამშვიდობის ნინი სიუჟეტში მონაცემები დაასრულა იმ ლოკაციით, რომელიც შერჩეული ქუჩებიდან, რომელიც ამ მონაცემებს გვაჩვენებდა, რეალურად აღმოჩნდა, რომ მდებარეობს ასათიანის ქუჩაზე თბილისის გარდენსთან. როდესაც ამ მონაცემებს ჩვენც ვანალიზებდით, პირველი რაც გაგვახსენდა იყო, რომ ბევრი გვისაუბრია, მათ შორის ამ ეთერში იმ გამწვანებულ გარემოზე, რომელიც აქ მდებარეობს. ნუ პირველი რა თქმა უნდა ლოგიკური ჯაჭვით წავედით, რომ სწორედ ამან განაპირობა რეალურად ჟანგბადის სიჭარბე ჰაერში სხვა ქუჩებთან შედარებით. რამდენად არის ეს მონაცემები სწორედ იმ ბაღით განპირობებული, რომელიც ამ შემთხვევაში გარდენს ახლავს და თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ ამ ნაწილში?
დავიწყებ თავიდან, რომ ხშირად გვისაუბრე ხა ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება სამწუხაროდ ყველას გვეხება, არა აქვს მნიშვნელობა რომელ კომპანიაში მუშაობთ და ეს ძალიან კომპლექსური პრობლემაა, რომელსაც სამწუხაროდ ვერც მხოლოდ ერთი ჯგუფი, ეს იქნება დეველოპერი თუ სახელმწიფო თუ რიგით, ეს არის კომპლექსური, რომელსაც ყველამ უნდა გავაანალიზოთ, ჩვენი ყოველდღიური ქმედებებიდან გამომდინარე დავიწყოთ და რა თქმა უნდა უფრო ცოტა ძირეულ ცვლილებებამდეც კი მივიდეთ. საიდან მოვიდა ეს მონაცემი და საიდან გაჩნდა საერთოდ იდეა. როდესაც ჩვენ ვსაუბრობდით რომ გამწვანებაზე, აი თუნდაც როდესაც თანამშრომლები ვიყავით, ან მოყვავდით იგივე სტუმრები და ვიყავით ტერიტორიაზე, ყველას ეს განცდა ჰქონდა, რომ აი როგორი სიმშვიდე, რაც უფრო მეტ დროს ვატარებდით იქ, მით უფრო კიდევ უფრო დიდხანს გვინდოდა იქ გაჩერება. ეს იყო რაღაცა ჩიტების ჭიკჭიკის ხმაც კი გვესმის უკვე ამ პერიოდთან დაკავშირებით სუნი, ჰაერი, ხმაური და სწორედ აქედან წამოვიდა რომ მოდი, იცით რა არის თქვათ ახლა შეგრძნებების დონეზე გვაქვს და მოდი შევკვეთოთ ესეთი კვლევა, რომელიც ჩვენი შეკვეთით გავაკეთეთ და გააკეთა გარემოს ეროვნული სააგენტოს სიპმა, სადაც ნებისმიერ ადამიანს თუ ორგანიზაციას შეუძლია შეუკვეთოს კვლევა და გავაკეთოთ რომ მოდი თუ ჩვენ ვამბობთ რომ ვართ ჩვენ მწვანე კუნძული ქალაქის ცენტრში, გავზომოთ აი ეს ჩვენი ტერიტორია, არა შეგრძნებების დონეზე, არამედ კონკრეტულად ახლა ის მონაცემები რომელიც თქვათ დღეს ჩვენ ვართ, ჩვენთ არის დაახლოებით სკოლის პერიოდში, როდესაც ქიმიას ვსწავლობთ, რისგან შედგება ჰარი, ანუ მარტივი და გასაგები ყველასთვის ენით თქვათ რომ აი ჩვენ კი ვართ მწვანე კუნძული, მაგრამ რეალურად ეს ადამიანებს რას აძლევს და თუ ადამიანი ფიქრობს რომ ქალაქის ცენტრში უნდა მას ცხოვრება, ანუ ამომავალი წერტილი მისთვის ეს არის და ამავდროულად ეკოლოგიის ნაწილი მისთვის მნიშვნელოვანია. აი რა ხდება ჩვენთან? რა თქმა უნდა, ეს არის საკუთარი ჯანმრთელობა, ეს უკვე ცდება ვთქვათ რაღაც იმ ემოციურ ნაწილს, რომ არ არის სივრცე, სადაც ბავშვი ეზოში ჩავა და ეხლა თუნდაც ჩემი თაობის რაღაცა კვლევებს რო აკეთებენ, რა გენატრება ბავშვობიდან ეზოში თამაში, ეს უკვე რაღაც აი ამ ემოციურ ნაწილსაც ხდება და უბრალოდ დავდივართ იქამდე, რომ გვინდა ვისუნთქოთ სუფთა ჰაერი და ეს უკვე ყველა ექიმი უკვე ამას ამბობს, რომ იცით რა მაქსიმალურად შეეცადეთ, რომ გახვიდეთ გარეთ. გამოდის, რომ კომპანია წავიდა, როგორ გადმოგცე, ეგრეთ წოდებულ თვით შემოწმებაზე, საკუთარი თავი დატესტა რეალურად. ზუსტად, ანუ ჩვენი რა თქმა უნდა ამომავალი წერტილი არ იყო რომ რაღაცა, იმიტომ რომ ისედაც არსებობს ეს სტატისტიკური მონაცემი, რომელიც არც ისეთი სახარბიელოა საერთაშორისო ადგილობრივი, მაგრამ ჩვენ გვიდოდა პირველ რიგში რომ აი ჩვენ როდესაც ჩვენ მომხმარებლებს სტუმრებს დაინტერესებულ ადამიანებს ვეუბნებით რომ ჩვენ ვართ ქალაქის ცენტრში მწვანე კუნძული და ჩვენ დავხარჯეთ $2 მილიონი ლანდშაფტის განვითარებაში, გამწვანებაში, მართლა ეს რას ნიშნავს? იმიტომ რომ ერთის მხრივ არის რომ ეს გამწვანების ნაწილი ცოტა გაცვეთილი, გაცვთა ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყველა დეველოპერი თუ არ ვიცი ადამიანი აპელირებს ასე ვთქვათ ამ თემის, მეორე მხრივ ჩვენ კი განვაცხადეთ და მათ შორის თქვენს ეთერში დაპირების დონეზე დაახლოებით წელიწადნახევრის წინ რომ ჩვენ ამდენს დავხარჯავთ და ეს 2 მილიონი საკმაოდ დიდი განცხადია, მაგრამ რეალურად რას აძლევს ეს ადამიანებს და ამიტომ წავედით აი ამ ექსპერიმენტზე, მე ვიტყოდი უფრო რომ მოდით აი გავზომოთ რა ალტერნატივები არსებობს ჩვენ ქალაქში, თუ შენ გინდა ქალაქის ცენტრში ცხოვრება, ავიღეთ ის საცხოვრებელი, ასე ვთქვათ, უბნები და რაიონები, რომელიც ითვლება ცენტრად და გავზომეთ აბსოლუტურად გამოუკიდებელი გამზირები და გავზომეთ ჩვენი ტერიტორია და ის რაც ჩვენ შეგრძნების დონეზე გქონდა, ეხლა უკვე გამყარებულია სტატისტიკით. კონკრეტული დოკუმენტი. რა თქმა უნდა, რომელიც არის საჯარო, ოფიციალური, ეს ამ კვლევის ჩატარებასაც რაღაცა თავისი მექანიზმი აქვს, ეს ჩატარდა განმეორებით, დღის სხვადასხვა მონაკვეთში, აუცილებლად იყო დილას, საღამოს, მე დარწმუნებული ვარ უკვე ამაზე დაყრდნობით, რომ ეს ჩვენი ინტუიციის და შეგრძნებების დონეზე, რომ გაზაფხულის ბოლოს ეს ციფრები კიდევ უფრო ჩვენთვის სახარბიელო იქნება, რა თქმა უნდა, ეს არ წყვეტს არანაირ ამ გლობალურ პრობლემას, უბრალოდ ეს არის რაღაცა კონკრეტული ადამიანებისთვის შედარებით რაღაცა გადაჭრის, ასე ვთქვათ, პრობლემა, რომ თუ ისე ვიმეორებ, მათთვის არის პრიორიტეტი, რომ იცხოვრონ ქალაქში და ამავდროულად ჰაერი და ეკოლოგიაც ასევე მნიშვნელოვანია. აი ჩვენის გარემო და დაპირება, რომელიც თქვით, უკვე სტატისტიკურად ვაჩვენებ. ამ შემთხვევაში თბილისის გარდენსის მაგალითად უკვე არის, მიუხედავად რომ ყველანი დარწმუნებული ვართ, რამდენად მნიშვნელოვანი არის მწვანე საფარი და მწვანე ზოლი, იმის კარგი დამადასტურებელი, კარგი მაგალითი, როგორ შეიძლება გავუმკლავდეთ იმ პრობლემას, რომელიც ძალიან მწვავე დგას, რა მეთოდების უნდა მივმართოთ და რამდენად მნიშვნელოვანია მწვანე საფარის არსებობა იმ გარემოში, სადაც ცხოვრობთ, მუშაობთ, გადავადგილდებით და ასე შემდეგ. თავად მომხმარებლების მხრიდან ინტერესი ამ ნაწილზე რამდენად იყო? თუ ეს სრულად და მხოლოდ თქვენი შეგრძნებების კითხვებზე პასუხის გასაცემად
უფრო მეტად ეხა რა თქმა უნდა კიდევ ვიძახი რომ აი მწვანე, როდესაც ეს განაცხადი გავაკეთეთ, რომ ჩვენ ვართ მწვანე კუნძული ქალაქის ცენტრში დავხარეთ ამდენი და ხა მაინც ეს რაღაცა სიტყვების და დაპირებების დონეზე. კი, ადამიანები, რომლებიც მოდიან ხო გეუბნები, ეს განცდა აქვთ, რომ უი რა სიმშვიდეა, უის, მაგრამ მოდიან და აღარ მიდიან. ხო, აი ეს ნაწილია, რომელიც მოგწონს, მაგრამ ჩვენ უფრო მეტად გვინდოდა, რომ აი ეს, რასაც ჩვენ პირდებით, აი რაღაც ვამბობთ, თუნდაც რაღაც გაყიდვების კუთხით იმითი, ეს რაღაცა გაგვეწია. ბიზნეს ნაწილი ჩამოაშორე რა მთლიანად. და იცი რა, არის ვფიქრობ, რომ ეს რა თქმა უნდა ჩვენ დიდ სარგებელს მოგვიტანს და ეხა გარდა იმისა, რომ თქვათ გვეამაყება, რომ აი ასეთი პროექტი შევქმენით, ვფიქრობთ, რომ კარგი კუთხით მაგალითსაც მივცემთ. არა მხოლოდ იმ ნაწილში, რომ ეს არის კორპორატიული, თუნდაც იმ ადამიანებისთვის, რომელიც წმინდა რაღაც მოგების თვალსაზრისით უყურებთ, ნახავს, რომ ეს იმხელა ბენეფიტია, რომ იფიქრებს მსგავსი ბენეფიტის შექმნაზე სხვადასხვა უბნებში, თუნდაც ჩვენს გვერდში და საერთო ჯამში ესეთი მიდგომით, ხო, აუცილებლად, ანუ ეს თითქმის ერთადერთი ისეთი მნიშვნელოვანი გზა და ხერხია, რომ ჩვენი არსებული ეკოლოგიური პრობლემა გადაჭრისკენ წავიდეს. გამომდინარე იქიდან, რომ ამ მიმართულების ერთმნიშვნელოვნად პროფესიონალი ხარ. მე არ მინდა კონკრეტულად კომპანიებზე საუბარი და არც თქვენს კონკურენტებზე. მე ვსაუბრობ შესაძლებლობაზე, თეიქო, perception-ზე. დეველოპერს ცალკე აღებულს მნიშვნელობა არ აქვს რა მოცულობისაც არ უნდა აქონდეს. მე მგონია, რომ დაგეგმვისას ყველას აქვს საშუალება, რომ რაღაც დონეზე ალბათ ეს გაითვალისწინოს. მეშლება თუ იცით რა არის, ანუ ეს ყველაფერი არის გაკეთებული, რა თქმა უნდა, დავდივართ ფინანსებზე და როდესაც პროექტის ფინანსური პროექტი იწერება და დგება, ამას მიაქვს საკმაოდ დიდი წილი და ხშირ შემთხვევაში ადამიანები აკეთებენ სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, ანიჭებენ უპირატესობას, რომ გააკეთონ მეტი კვადრატულობა და ვთქვათ, გაყიდონ თუნდაც უფრო იაფად, ვიდრე შექმნან აი ეს კომფორტი და ის ინვესტიცია, რომელიც დაიხარჯება, თუნდაც გააძვიროს რაღაც კვადრატული მეტრის ფასი, თუმცა იყოს უფრო სრულყოფილი და უფრო კარგი გარემო. ამას რაღაც პერიოდში მე ვფიქრობ, რომ მოთხოვნა მიწოდების ნაწილსაც თქვათ დააბალანსებს, იმიტომ რომ ეს პრობლემა მწვავე გახდა, თქვათ, ბოლო რამოდენიმე წელია, ხო? ჩვენ თუ გადავავლებთ და თუნდაც ვნახავთ, აი არჩევნების ნაწილში წავალთ, ხო და დაპირებებს შევხედავთ, და პრობლემატიკა შევხედავთ, ეს ესე მწვავედ არ იდგა. ეს რაღაცა ბოლო 10-5 და მწვავედ უკვე 3 წლის განმავლობაში დადგა, რომ უკვე ჩვენ ფილტვებით, შეუიარაღებელი თვალით ვხედავთ იმ ტვერს, რომელიც ადევს ქალაქს. ამიტომ, როდესაც უკვე მოთხოვნის დონეზე დავა ეს ყველაფერი, მგონია, რომ ავტომატურად თუ შეგნებით არა, აი რაღაცა ამ ნაწილში, მოთხოვნა მიწოდების ნაწილში უნდა მოხდეს ამის დაბალანსება. თუმცა მცირე ფარგლებში, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შესაძლებელია. ან მილიონი კონფიგურაცია არსებობს რეექში. კაი, ბოლო კითხვა და გიშვებ, ბოლოდ მართლა. აი მაგ ლოგიკას რო გავყოლოდით, თბილისი გარდენსი და მისი მესეურები, რომ გადაეხედათ პროექტისთვის ნიუ-იორკ ტაუერის მსგავსი, რომელიც ეხლა აღმართულია უკვე და ელის მეორე დაედგათ ასეთივე. ხო და ჩემ კითხვა რა შემდგომარეობს, იცი? იმ უზარმაზარი ტერიტორიიდან გამომდინარე მეორე დაეტევოდა თუ კაი 4-იც დაეტევოდა? იცით რა არის, ანუ რა თქმა უნდა, ეხა თუ რაღაცა მშრალად კოეფიციენტების დონეზე დავალთ, ეს ყველაფერი მე-4-იც დაეტევოდა და უფრო მეტიც დაეტევოდა. პროექტის ფარგლებში იდეის დონეზე არსებობს, რა თქმა უნდა, კიდევ განვითარება, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, დღეს როდესაც ჩვენთან ადამიანი მოდის, მათ კონტრაქტის დონეზე და არა სიტყვიერი დაპირების დონეზე უწერია რამდენი 1000 და რამდენი ჰექტარი მწვანე საფარი რჩება, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ეს სახელი უკვე კარგავს თბილისი გარდენსი და თავდაპირველი ინტერესიც რატომაც ეს მიწის ასე ვთქვათ ნაკვეთი შეირჩა ინვესტორების მხრიდან ესეც კარგავთ გავს, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ რომ ეს ადგილი იყო ბუნებრივად ისედაც გამწვანებული, თუმცა აქ მნიშვნელოვანი აღნიშნავს იყო მოუვლელი და შესაბამისად ეს დამატებითი თანხები სწორედ იმიტომ გამოიყო, რომ კიდევ უფრო გამძაფრებული იყო ეს და გამართლებული ყოფილიყო თუნდაც პროექტის სახელი და პროექტის შინაარსი. ასია და ეს გამოგივიდეთ ესეა მეტი შეფასების გარეშე ზუსტად ასია ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ ძალიან სწორად შევარჩიეთ ჰაერის დაბინძურების მონიტორინგთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ სპიკერი და სტუმარი და მე მინდა თეიქო ლომინაძეს თბილისი გარდენსის მარკეტინგის ხელმძღვანელს და დირექტორს და ამ კომპანიის წარმომადგენელს მადლობა უთხრა
მობრძანებისთვის და იმ საინტერესო კვლევისთვის, რომელიც კომპანიის დაკვეთით შეასრულა გარემოს დაცვის ეროვნულმა სააგენტომ. წარმატებული დღე. მადლობა თქვენც ასე. მოკლე რეკლამა და ნინო ზამბახიძე ინოვაციების თემაზე ისაუბრებს გიორგი ზვიადაძესთან ერთად. დაელოდეთ, ძალიან საინტერესო საუბარი და რუბრიკა გერით წინ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. საქმიანდილის მიწურულს ვისაუბრებთ პროექტზე ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ მსოფლიო ბანკის პროექტის ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება და რომლის მიზანიც არის საქართველოში საერთაშორისო პოტენციალის მქონე ინოვაციური პროდუქტების და მომსახურების შემუშავება ათვისების და კომერციალიზაციის გზით ინოვაციების და ინოვაციური საწარმოების შექმნის სტიმულირება. ნინო ზამბახიძე მას მისლობს გიორგი ზვიადაძეს, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელს, ნინო დილამ მშვიდობის. მივესალმებ ბატონ გიორგი, როგორც ხვდები დღეს სრულად ხარ წარმოდგენილი საქმიანი დილის მთელი დღის წესრიგით და მათ შორის წინდით ხელზე. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მინდა ერთი რამ აღვნიშნო, რომ ჩვენ ვართ მოსახლეობის 47% რეგიონებში და არც ჩვენ ვითვლით ქრომოსომას. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენც უერთდებით ამ აქციას, რომელმაც სათავე 2011 წლიდან დაიწყო და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი არის, როდესაც ჩვენ თითოეულ ჩვენთაგან შეუძლია ჩაერთოს აქციაში და არ დაითვალოს მეგობრების ქრომოსომა. გადავალ ახლა ჩემს ასე ვთქვათ სტუმართან, რადგან ძალიან საინტერესო პროექტებზე უნდა ვისაუბროთ, იქიდან გამომდინარე, რომ ვის და სოფლის მეურნეობას დღეს ძალიან ჭირდება თანამედროვე ტექნოლოგიები, ძალიან ჭირდება ინოვაციები და მე ვფიქრებ, რომ სწორედ ეს არის დღევანდელი, ესე ვთქვათ, დღევანდელი დღე განვითარებულ მსოფლიოში, რომ რაც შეიძლება მეტი ტექნოლოგია და თანამედროვე, ესე ვთქვათ, მიდგომები გამოიყენონ ადამიანებმა. მე ამას მხოლოდ სოფლის მეურნეობის კუთხით განვიხილავ, რა თქმა უნდა, თქვენ არ ზღუდავთ თქვენ პროექტებს. რა ხდება ბატონო გიორგი, როგორ შეიძლება ჩვენმა ფერმერებმა, ახალგაზრდებმა მიიღონ მონაწილეობა იმ პროექტში, რომელიც თქვენ სულ ახლახან დაანონსეთ? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა საინტერესო თემაზე საუბრისთვის. ყველაზე კარგი სიახლე ამ დილას რაც გავიგე ის იყო, რომ ჩვენი კოლეგები ასევე შეუერთდნენ ინოვაციების სააგენტოდან აქციას, რომელიც მთელ მსოფლიოში 2011 წლიდან აღინიშნება. ჩვენს დიდი სიამაყით უერთდებით, რა თქმა უნდა, ინოვაციები ასევე არ ითვლიან ქრომოსომებს. ესე იგი, სოფლის მეურნეობის მნიშვნელობაზე ცხადია, ჩემგან საუბარი არ იქნება ადეკვატური. ჩვენ გვაქვს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში მსოფლიო ბანკთან ერთად და მის გარეშეც ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კომპონენტი. მიგვაჩნია, რომ ნებისმიერ ინოვაციას სჭირდება მკვეთრი და მყარი დახმარება
ფინანსური ხელმისაწვდომობის კუთხითაც და ამ ეტაპზე ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს პირველმა ვიცე-პრემიერ-მინისტრმა ბატონმა დიმიტრი კუნციშვილმა გააკეთა პრეზენტაცია საგრანტო პროექტის. ეს გრანტები, ესე იგი, გრანტების მაქსიმალური თანხა შეიძლება იყოს 100,000 ლარი, გაიცემა მსოფლიო ბანკის ბიუჯეტიდან, მსოფლიო ბანკის პროექტის ბიუჯეტიდან, რა თქმა უნდა, საქართველოს უთმელი თანხა გახლავთ ეს. განაცხადი უნდა გააკეთოს ადამიანმა პორტალზე grants.gov.g, ყველაფერი არის ძალიან ტრანსპარენტული. განაცხადის გაკეთების შემდეგ განიხილავს ადმინისტრაციული კომიტეტი შესაბამისობას განაცხადის თვითონ გრანტის პირობებთან, რომ ნამდვილად არის ყველა ველი შევსებული და არის სწორად გაკეთებული, თუ არა დაუბრუნებთ უკან, რომ შეასწორონ და ხელახლა გამოაგზავნონ და როგორც კი უბრალოდ შესაბამისობა შინაარსის განხილვაც კი არ ხდება, არის დოკუმენტის ფორმისა იმასთან, რაც გრანტები მოითხოვს, გადაიგზავნება საერთაშორისო ორ ექსპერტთან, რომლებიც დამოუკიდებლად შეაფასებენ უცხოელები ამ პროექტის, წარდგენილი პროექტის, ესე იგი, ინოვაციურობას, კომერციალიზაციის პოტენციალს და სხვა პირობებს, რაც ძალიან დეტალურად გვაქვს საიტზე აღწერილი. ეხლა მინდა ერთი რამ კითხო, დარწმუნებული ვარ, ეს კითხვები გაუჩნდებათ. ძალიან დიდი მადლობა, მე იმასაც აღვნიშნავ, რომ დღეს ჩვენი ფერმერები თქვენ გვხვდებიან. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი შეკითხვა იქნება დასმული, მაგრამ ალბათ უფრო საინტერესო იქნება მაყურებლისთვისაც ცოტა უფრო დეტალებში კითხოთ. ეს უნდა იყოს პროექტი ისეთი, რომელიც მხოლოდ მობილურ აპლიკაციას მოიცავს, თუ ეს არის შესაძლებელი, იგივე იყოს რაიმე სახის დანადგარი, ან შეიძლება ეს იყოს რაიმე სახის სერვისი, ანუ აი რაზე არის უფრო აქცენტი გაკეთებული? ეს ყველაზე კარგი კითხვაა, დიდი მადლობა ნინო ამ კითხვისთვის. საკითხი ესე გახლავთ, რომ გრანტით დაფინანსდება ის ინოვაციური, მაღალტექნოლოგიური იდეები, რომლებსაც გააჩნიათ გლობალური პოტენციალი. დიდი იმედი გვაქვს, რომ ცოდნაზე დაფუძნებული და ინოვაციებით მართული პროექტები შემოვა. ანუ არა ერთი კონკრეტული მხოლოდ უბრალოდ აპლიკაციის გაკეთება, არამედ წარმოება, საწარმოების მნიშვნელოვანი გაუმჯობესება ინოვაციური კუთხით. სოფლის მეურნეობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დარგია ქვეყნისთვისაც და ინოვაციებისთვისაც. ანუ ყველა ის პროექტი დაფინანსდება, რომელსაც გლობალური პოტენციალი აქვს, ინოვაციურია და მაღალტექნოლოგიური. გიორგი, როგორც ვიცით, თქვენ ასევე აკეთებს სტარტაპ საქართველოსშიც ხართ ჩართული. იქ ცოტა უფრო სხვა მიმართულებებით შეიძლება რომ დაფინანსდეს და შეიძლება რომ ეს ორივე ერთად იყოს, თქვა თავმოყრილი, რომ ადამიანმა გააკეთოს საცდელი საქართველოში და შემდეგ უკვე გაიტანოს საერთაშორისო შეფასე სტარტაპ საქართველოს საპარტნიორო ფონდის მიერ დაფუძნებული ორგანიზაციაა სრულად და ის გასცემს ინოვაციური კომპონენტში, ანუ მხოლოდ ინოვაციური თუ არის, თუნდაც მხოლოდ საქართველოსთვის. ამ შემთხვევაში გასცემს სესხებს 100,000 ლარამდე. ჩვენ შემთხვევაში თანამონაწილეობა არის მინიმუმ 10%, მათ შემთხვევაშიც თანამონაწილეობა არის ფულადი მინიმუმ 10%. რა თქმა უნდა, შესაძლებელია ჯერ სტარტაპ საქართველოში მიიღოს ადამიანმა სესხი დახუროს წარმატებით და შემდეგ შემოიტანოს ჩვენთან, თუ კი მის ლოკალურ ინოვაციას უკვე გლობალური პოტენციალი გააჩნია, ან მოხდეს პირიქით, ჯერ შემოიტანოს ჩვენთან, მიიღოს გრანტი და ასრულოს ეს გრანტი და ამის შემდეგ უკვე მიმართოს სტარტაპ საქართველოს. ჩვენ ასევე გვყავს პარტნიორი ორგანიზაციები ეკონომიკის ძალიან დიდი სამინისტროს შიგნით, როგორც არის აწარმოე საქართველოში სიპი და ბევრი სხვა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვსწავლობთ ჩვენი კოლეგების და პარტნიორების პროექტებს და გადაფარვას არ ვაკეთებთ. ანუ ეს არის მთელი რიგი სერვისებისა ეკონომიკისა და მდგრადგანმთავობის სამინისტროს საფარქვეშ და ცხადია, ყველა შეუძლია რომ მიიღოს მონაწილეობა თითოეულ მათგანში. და ბოლო შეკითხვა მინდა გიორგი ესეთი დაგისვა. აი ზოგადად ინოვაციური კუთხით, რა შეიძლება იყოს განხილული? ის, რაც მსოფლიო რეალობაში არ არსებობს, თუ არსებული უფრო გაუმჯობესება, იმიტომ რომ ხა არის ხოლმე რომ ინოვაცია არის და ერთხელ გაკეთდება, ან არის იმისი რეპლიკაცია, ხო? შემდეგ რაღაცნაირად შეიძლება რომ უბრალოდ ცოტა ცვლილებები იყოს. რას ექცევა ესე ყურადღება, რომ აი უფრო მეტმა ახალგაზრდამ, უფრო მხოლოდ ფერმერებზე არ არის აქ საუბარი, უფრო მეტმა ადამიანმა მიიღოს ამის შესახებ ინფორმაცია. რა შეიძლება არ ჩაითვალოს ინოვაციად? მაშინ უფრო ესე გავაკეთებთ კითხვის ფორმულირებას. მოგახსენებთ, ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ საქპატენტთან, რომელიც ჩვენს ნებისმიერ
სტარტაპს უფასოდ უკეთებს პირველად მოკვლევას ინოვაციურობის შესახებ და იმის შესახებ პატენტუნარიანი არის თუ არა კონკრეტული იდეა. ძალიან ბევრ ადამიანს აქვს იგივე კითხვა, რას თქვენ ასე კარგად ჩამოაყალიბეთ. პასუხი ესეთია, რომ რაც უფრო მეტად არის ინოვაცია დაფუძნებული კვლევასა და განვითარებაზე, უფრო მეტი შანსი აქვს მას დაფინანსების. როგორც კი ადამიანებს აქვთ ეგრეთ წოდებული უცაბედი იდეები ინოვაციური, ისინი არიან ძალიან მყიფე და შეიძლება მათ დაფინანსება ვერ მიიღონ. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ტექნიკური გადაცემის ცენტრის შექმნა, რასაც ჩვენ გვეგმოთ ინოვაციების ტექნოლოგიების სააგენტოს ბაზაზე, კვლევისა და განვითარების ცენტრების შექმნა საქართველოში, ეს ერთადერთი სწორი გზა არის მთელმა მსოფლიომ, ეს გზა გაიარა ცივილურმა წარმატებულმა მსოფლიომ. ჩვენ გვინდა, რომ ისრაელის მსგავსად გავაკეთოთ საქართველო იყოს ინოვაციებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი. ჩვენ ერთ-ერთი საუკეთესო ვართ მსოფლიოში საკანონმდებლო კუთხით და ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო მაქსიმუმს აკეთებს იმისთვის, რომ არა მარტო ჩვენი მოქალაქეები, არამედ უცხოელი ბენეფიციარებიც ყავდნენ, რომლებიც საქართველოში ჩამოვლენ და სტარტაპებს გააკეთებენ. ძალიან დიდი მადლობა. ანა, ვფიქრობ, რომ არც ერთი ესე გადაცემა არ ყოფილა, რომ რაიმე სიახლე არ დაგვიანონსებინა იმის კუთხით, რომ სხვადასხვა პროექტები არის იგივე ფერმერების, ახალგაზრდების და დასრული ადამიანებისთვის, რომ მათ განავითარონ თავიანთი ბიზნესი, არა მხოლოდ სოფლის მეურნეობაში, არამედ სხვადასხვა მიმართულებით. ამიტომ ვფიქრობ, რომ თუ საინტერესო იდეები არსებობს ჩვენი ქვეყანა მხოლოდ სოფლის მეურნეობით არა, სხვადასხვა ტექნოლოგიები და ინოვაციითაც შეგვიძლია წარმოვაჩინოთ საზღვრებ გარეთ და ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი შანსი ყველასთვის. და არაჩვეულებრივი შესაძლებლობა მათ შორის ინოვაციური მიდგომით სოფლის მეურნეობაში ბევრი წარმატების და რაც მთავარია განსაკუთრებით დაზოგილი რესურსით და ენერგიით კიდევ უფრო უკეთესი შედეგის და მოსავლის მიღების. მადლობა ნიო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, დღეს გიორგი ზვიადაძეს, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელს მასპინძლობ და ამით საქმიანი დილას დღეს ვასრულებთ. ხვალ დილის ზუსტად 8 საათზე შევხვდებით ერთმანეთის ევტეოპიროზე, თუმცა იქამდე აუცილებლად უნდა დარჩეთ ამ არხზე, დაელოდოთ გვანცალაღიძის ხალების ნარატივს, რომელიც 11 საათზე დაიწყება და ზუსტად 3-ზე საქმის კურსში ბეკაბაციკაძე და დათო ჯალაღონია ჩაგაყენებენ დღის და არა მხოლოდ დღის მთავარი ბიზნესი და ეკონომიკის სიახლეების. და რა თქმა უნდა, ამბებს შევაჯამებთ საღამოს 22 საათსა და 25 წუთზე ისევ ბეკაბაციკაძის დახმარებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ და ხვალამდე გემშვიდობებით.